სალამ ყველას ვისთანაც ვა ღელავს თუ როგორ არის. გამარჯობათ მეგობრებო. გირჩმა დაიწყო სერია ცნობილი ფორმატისა Change My Mind. Louder with Crowder თუ გინახავთ, თუ არ გინახავთ, ნახეთ YouTube-ზე და ამჯერად ზურა აპირებს რომ დაგიჯდეთ და დაგიდგეთ ყველას, ვინც თვლის რომ ზურა არ არის ყველაზე კარგი საპრეზიდენტო კანდიდატი, ან თუ რამე კითხვა გაქვთ, ან თუ გინდათ რომ გადაარწმუნოთ. მოკლედ, დათქმა არის ესეთი, თუ დაარწმუნებთ რომ არ უნდა იყოს საპრეზიდენტო კანდიდატი, მოხსნის. ხო? ეგ არის. მოკლედ, არ მოგერიდოთ, მობძანდით, უკითხეთ რაც გინდათ და ეგ არის. თავარია იქით არ მიატრიალო ის თორე თავის თავს იღებს. კაი, რამეზე მელაპარაკეთ? სალამი. ზურა. მადრი. Facebook-ზე გვაქვს საუბარი, რა. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, განსაკუთრებით ბატონ ზურას ვინაიდან კითხვა მაქვს მასთან. მე ვიცი ზოგადად თქვენი მოსაზრება სხვადასხვა მარეგულირებელ კომისიებთან დაკავშირებით. ითხოვთ მათ გაუქმებას, იგივე ეროვნული ბანკი, იგივე სემეკი და აი კონკრეტულად სემეკთან დაკავშირებით კითხვა. როგორც მოგეხსენებათ, დღეს დისტრიბუციას ელექტროენერგიის ახდენს თელასი. ანუ ის ყიდულობს ჰესებისგან ჯერ დენს და მერე ატარებს თავის ქსელში და მოაქვს ჩვენამდე დენი. მაგრამ აქ არის ორი ფასი. ერთი როცა თელასი ჯერ ჰესისგან ყიდულობს დენს და მეორე უკვე გატარების საფასური, ანუ ორი საფასურისგან შედგება ეს ფასი. თუ ბაზრის ლიბერალიზაცია მოხდება და ამ კომპონენტში ჰესიდან გამანაწილებელ კომპანიამდე, ამ კომპონენტში თუ ახალი კომპანიების შემოვლენ, გაჩნდება კონკურენცია და ფასს დაადგენს ბაზარი. მაგრამ საფრთხე არის აქ, რომ გაჩნდეს ბუნებრივი მონოპოლია და თელასი იქნება ერთადერთი ბაზარზე, ვინც უზრუნველყოფს დენის გატარებას. და ამ ბუნებრივ მონოპოლიას როგორ დაარეგულირებს ბაზარი და აქ მაინც ამ კომპონენტში ხომარჯობს დარჩეს სემეკის როლი რაიმე კუთხით. მადლობა კითხვით. მოსმენთ. რართული კითხვით დავიწყეთ დღე თუ დილა. იქ ფასის კომპონენტში ბევრი სხვა რაღაცეებია. განაწილებისგან დისტრიბუცია არის, გენერაცია არის და კიდე სხვა რაღაცეები არის ჩადებული. და ბუნებრივი მონოპოლია უკვე არსებობს. ანუ კი არ გაჩნდება ისედაც ახლა სახელმწიფოსგან აქვს მინიჭებული თელას მონოპოლია და მხოლოდ თელას აქვს მთელი ეს სადისტრიბუციო ინფრასტრუქტურა და ერთადერთი მომწოდებელი არის თბილისის მასშტაბით. გარდა მაგისა არის ენერგოპრო, კიდე იყო კახეთში იყო ცალკე კახეთის სადისტრიბუციო, მე მგონი ისიც ენერგოპრო მიყიდა და ახლა მე მგონი ენერგოპრო არის თბილისის გარდა და თბილისში არის თელას. კი არის, ანუ მონოპოლია არის და მონოპოლია არის ცუდი. ანუ არ არსებობს არც ერთი პროდუქტი არ მომსახურება, არც ამ ქვეყანაში და არც დედამიწაზე, რომელიც თავისუფალი ბაზის პირობებში რამდენიმე წელს განმავლობაში, რომლის ფასი შეიძლება იყოს ერთი და იგივე. ესეთი არის მაგალითად საქართველოში დენი. სწორედ იმის გამო, რომ რეგულირებულია ბოლო ტარიფი. ხო, ანუ შეუძლებელი ამდენი წელს განმავლობაში ერთი და იგივე ფასი იყოს რაიმე პროდუქტზე ან მომსახურებას, როგორ შეიძლება დენზე იყოს ეგრე ფიქსირებული ფასი. ერთადერთი რაც ჩვენ შეიძლება ვიცოდეთ ახლა თელასთან მიმართებაში არის ის, რომ იმდენს ვიხდით, რომ ამ კომპანიისთვის ინტერაო არის ეს კომპანია, მომგებიანი ამ ბიზნესის კეთება. ხო, სხვა შემთხვევაში გავიდო და არ გაჩერდებოდა. მაგრამ ვიხდით თუ არა საბაზრო ფასს, ეს ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის. აი მე მგონია, რომ ნებისმიერ შემთხვევაში თავისუფალი ბაზარი ჯობია. ანუ მარეგულირებელი თუ არის არსებობს, გასაღებია, რომ ერთი ტარიფი არ იქნება ყველასთვის, ტარიფები იქნება სხვადასხვანაირი, მათ შორის მიწოდების მანძილიდან გამომდინარე და ასე შემდეგ. და მეორე, ბუნებრივი ზღვარი მაინც არსებობს ნებისმიერ შემთხვევაში, ბაზარი მაგას მიხედავს. ანუ თუ ფასი იქნება იმდენად გაზრდილი, რომ ჩემთვის უფრო მომგებიანი იქნება, რომ გენერატორი ვიყიდო, გენერატორში ბენზინი ჩავასხა და ესე მოგქონდეს დენი, ეგ ნიშნავს, რომ გენერატორს ვიყიდი, ბენზინს ჩავასხავ და იქიდან მექნება დენი. გამარჯობათ ხალბატონო. ხო. აუ ზედაჭერი მაინც არსებობს, იმიტომ რომ არსებობს ეგ ეწოდება substitute შემცველები და ეს არ ნიშნავს იმას, რომ მაინც და მაინც ჩამოკიდებული ვიქნებთ ვიღაცაზე.
ხო, თუმცა მგონია რომ თუ ამ რეგულაციებს მოხსნით და ამ რეგულაციებს გავაუქმებთ საბოლოო ჯამში ვიღაცებს შეიძლება ეს ძალიან დიდ კაპიტალ დაბანდებას საჭიროებს, მაგრამ მგონია რომ ვიღაცები შეიძლება გაჩნდნენ და პატარ-პატარა უბნებში მაინც გადაწყვეტონ დენის მიწოდება. თუნდაც რა და კონკურენტები გამოუშვეს თელას ამ სახით. ოთხოში ამ რეალობაში რეალობაც ახლა გვაქვს ესეთი სტიმულები უბრალოდ ბუნებაში არ არსებობს. იქ სტიმულები მაინც გაჩნდება და კაცმა არ იცის მე რა იქნება. ნუ ეს ახლა ამ რეალობაში ვიზახი, მაგრამ ცოტა ხანში დენის გადაცემა უკაბელოდ მოხდება და მაგ შემთხვევაში მთელი ეს ინფრასტრუქტურა მე შეუძლია თელასმა დაახიოს და შეინახოს. მადლობა. დავაი. ხო, კითხვა არ არის, თხოვნა არის რომ ქალთა უფლებებზე რაღაცა თქვიო, ხო? ხო, არ ჩემ ბევრი ფემინისტი ლექტორები არიანო ილია უნიშო და რაღაც პასუხი გაეცედა. ხო, არ ჩემთვის მე არ ვაღიარებ ქალების უფლებებს, კაცების უფლებებს, ბავშვების უფლებებს და ასე შემდეგ ვაღიარებ ადამიანის უფლებებს. ჩემთვის ნებისმიერი ადამიანი არის ადამიანი და ნებისმიერი უფლება არის ადამიანის უფლება განურჩევლად სხვადასხვა განმასხვავებელი ნიშნებისა. კარგი. ველაპარაკეთ ვინმე რა. თუ კითხვა არ გაქვთ ისე მელაპარაკეთ. ამოჭიბა. მადლობა. გამარჯობა. პირველ რიგში ძალიან მიხარია რომ აქ ვარ. მინდა დალაპარაკე თქვენთან. საკმაოდ ბევრ საკითხზე. წინა შეხვედრის ვიდეო დაიდო გუშინ თესეუსთან და მე პირადად ვიყავი უკმაყოფილო უფრო მეტ პოლემიკას და უფრო მეტ ცდილობას ნახავდი მეგონა თქვენი გადარწმუნების ასე ვთქვათ რა. ანუ არ დავიწყებ ახლა მე ვისი მხარდამჭერი ვარ ასე შემდეგ მაგას ბოლოს ვიტყვი. შევეცდები რომ გავაჟღერო ანუ ეს ყველაფერი რასაც მე გავაჟღერებ, ანუ მინდოდა რომ უფრო მომზადებული მოვსულიყავი, მაგრამ 9 საათის წინ გავიგე რომ 12 საათს ტარდება და როგორც შევძელი ისე შევეცდები. ნუ რაღაც ჩამოწერილი მქონდა კონკრეტული საკითხები, მაგრამ შევეცდები უფრო ზოგადად ზოგადი კითხვები დავსვა რა. პირველ რიგში მეტი თავისუფლება, ანუ წინა ვიდეოში ერთ-ერთმა ბიჭმა დაგისვათ ეგეთი კითხვა არის თუ არა მზად ჩვენი ქვეყანა მეტი თავისუფლებისთვის. და ანუ თქვენგან მიიღო ზოგადი პასუხი რომ ჩვენ ანუ ადამიანის რო იბადება ის თავისუფალი იბადება. მაგრამ დღეს ჩვენ ქვეყანაში არის შეგრძნება თუ შიში თუ რაღაცა ამ მეტი თავისუფლების და ამას არ აქვს მხოლოდ ის მიზეზი რასაც თქვენს ლაპარაკებში ამბობთ სოციალიზმიდან, კომუნიზმიდან გადმოსული იდეოლოგიები და დღემდე შემორჩენილი ეს ყველაფერი. მთავარი მიზეზი ამ შიშის ჩემი აზრით არის ის, რომ ეს მეტი თავისუფლება, ასე ვთქვათ, გამოვლილი აქვს უკვე ჩვენს ხალხს, იმ ხალხს, რომელიც ამ ყველაფერს ვერ იგებს. გამოვლილი აქვს 90-იანების მაგალითზე. და კონკრეტულად ამაში იგულისხმება თუნდაც ლეგალიზაცია და იარაღის ტარების უფლება. ანუ ის რომ ნარკოტიკები მაშინ ხელმისაწვდომი იყო ყველასთვის, მიუხედავად იმისა კანონი რას ამბობდა, რას არ ამბობდა, ის რომ იარაღი ყველასთვის ხელმისაწვდომი იყო და ეს დაგვიდგა ეგეთი სიტუაცია 90-იანებში, როდესაც სრული განუკითხაობა იყო, ხო? ანუ ასე ვთქვათ, ამის გამო შეშინდა ხალხი, ამის გამო ეშინია ჩემი აზრით ამ ხალხს მეტი თავისუფლების. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? ანუ ამ ზაობაზე, ოღონდ ანუ უფრო შინაგანი მიზეზები რა არის თქვენი აზრით ამ ყველაფერს და რა მართლა არის მზად ეს ხალხი მეტი თავისუფლებისთვის თუ არ არის? ამ შიშს რა უნდა მოუხერხოთ კიდე? შიშს რა უნდა მოუხერხოთ და უნდა ველაპარაკოთ და აუხსნათ რომ თავისუფლება ჯობია არა თავისუფლებას, მათ შორის ის აუხსნათ რომ თავისუფლება თავისთავად გულისხმობს გარკვეულ რისკებს და თავისუფალი საზოგადოება არ ნიშნავს 60-ს, სადაც პრობლემები არ არსებობს, უბრალოდ ესეთი საზოგადოება უფრო უკეთესია ჯამში, ვიდრე არათავისუფალი საზოგადოება. 90-იან წლებსაც შეეხება და ნარკოტიკებს და იარაღის ტარებას. 90-იან წლებში არც ნარკოტიკები ყოფილა ლეგალური და არც იარაღი არ ყოფილა ლეგალური. 90-იან წლების დასაწყისში ჩვენ გვქონდა ბევრი ომები და
ომების შემდგომ საზოგადოებას ზოგადად ახასიათებს იმ ტიპის პრობლემები, მათ შორის ნარკოტიკებთან მიმართებაში, რაც ჩვენს გამოვიარეთ. ამას არანაირი კავშირი არ აქვს იმასთან, რა საზოგადოება ჩვენ ვართ დღეს და რას მოიტანს დღევანდელ საზოგადოებაში ლეგალიზაცია. ამიტომ გონია რომ არ არის ეს შედარებადი, სხვადასხვა რეალობა არის საერთოდ. იარაღის ტარებას აჩეხება, აქ ხოლმე ტარებაზე არის საუბარი, თორე სინამდვილეში რადგან აქ ამ ქვეყანაში არ საუბრობენ და გუწფელებით უიქნებით ამ ქვეყანაში ჩვენ ისაც საკმაოდ ლიბერალური კანონმდებლობა გვაქვს იარაღებთან მიმართებაში. დღეს საქართველოში შეგიძლიათ წახვიდეთ მაღაზიაში, იყიდოთ ავტომატური შაშხანა და შეინახოთ და გქონდეთ სახლში. არ მხოლოდ შეინახოთ სახლში, არამედ შეგიძლიათ დაშლილ მდგომარეობაში გადაიტანოთ. და ჩვენ მოსახლეობა ჯამში ვართ საკმაოდ შეიარაღებული მოსახლეობა, ეხლა ამ წუთშიც საქართველოში არის რამდენიმე ასეული 1000 რეგისტრირებული იარაღი და არის კიდე ალბათ თავით რამდენჯერმე უფრო მეტი არარეგისტრირებული იარაღი. ანუ იარაღი ისედაც გვაქვს. საუბარია რომ ლეგალურად იყოს ეს ყველაფერი და მეტი არაფერი და მათ შორის ტარების უფლებაც არსებობდეს და ქუჩაში ადამიანმა თავი დაიცვას, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს არის ადამიანის უფლება, რომ მას აქვს უფლება ბუნებრივად რომ დაიცვას თავი და ის ვერ დაელოდება, როდის მოვა პოლიცია, როდესაც მას ხელს ჭრიან. ხო, აი ესეთ შეუდარებად 90-იანებში არც იარაღი არ ყოფილა ლეგალური და სულ სხვა რეალობა იყო, ზოგადად არანაირი ინსტიტუტები არ არსებობდა, სრულ გაურკვევლობაში აღმოჩნდით საბჭოთა კავშირის დაცვის შემდეგ, წარმოდგენა არ ქონდა საერთოდ რა გვინდოდა და როგორ გვინდოდა, ეხაც ბევრი მითებით ვიკვებებით, მაგრამ მაშინ ბევრად უფრო მეტი და უფრო სულელური მითების გჯეროდა, ამ ყველაფრის შედეგი იყო ის რაც იყო. ხო, ამას რაღაცა ცალკე ავიღოთ ერთი ცვლადი და ვთქვათ, რომ აი ამის ბრალი იყო ეს რაღაცები, გონია რომ უბრალოდ არასწორია. მადლობა კითხვისთვის. კარგი, ორი მიკროფონი რო იყოს, შემიძლია უკეთესი იქნებოდა რაღაცებს ჩაგერთვებოდით, თუნდაც რეალობა გასაგებია რომ განსხვავებული იყო, თუმცა იმ რეალობისთან ჩამოყალიბებული ეს შიშებია თუ რაც არის, დღემდე მოყვება ჩვენს ერს და უმეტეს ძალიან ბევრს აქვს ეგ შიშები, მაგის თქვა მინდა. კარგი. შემდეგ რაზე მინდოდა რომ მელაპარაკა? თქვენი აზრით პოპულისტი ხართ? რატო გეკითხებით ახლა ამას? ზოგადად კაი ვიტყვი, ბოლოში ვაპირებდი თქვას, მე ვარ თქვენი მხარდამჭერი და ვცდილობ რომ ისეთ ადამიანებთან მქონდეს პოლემიკა თქვენთან დაკავშირებით, რომ ასე ვთქვათ, საღად მოაზროვნე ადამიანებთან, რომლებიც გაიგებენ არგუმენტებს და მეც ასევე მათგან გავიგებ არგუმენტებს რა. და ამ ბოლო დროს რამდენიმე ისეთ ადამიანთან მქონდა პოლემიკა, რომ უთქვიათ ჩემთვის, რომ გირჩი გადადის პოპულიზმისკენ და რაღაც ამ თავისი ეპატაჟი თქვა სიტყვაზე. თუნდაც მარიხუანასთან დაკავშირებით, თუნდაც ბიბლიურ თავისუფლებასთან დაკავშირებით და ნელ-ნელა ეს ყველაფერი გადადის პოპულიზმში. რა სიტყვით ამაზე? არის ესე, არ არის ესე? პოპულიზმი შეიძლება მილიონერად განმარტო, მაგრამ იმ ნეგატიური გაგებით კონოტაციით, რაც როგორც პოპულიზმს განმარტავენ, რომ ადამიანი საუბრობს ისეთ რაღაცებს, რაც რისიც მას არ სჯერა, მაგრამ ამას აკეთებს იმის გამო, რომ ეს შეიძლება იყოს პოპულარული აზრი, ანუ ამას შეიძლება კონდეს ფართო საზოგადოებრივი ხარდაჭერა, ამ თვალსაზრისით გირჩი პოპულისტი არ არის. ბევრ რაღაცებს ვაკეთებ ჩვენ, რაც ბევრ საკითხთან მიმართებაში ვაჟღერებთ ისეთ აზრებს, რომლებიც ცალსახად არის უმცირესობაში ამ ქვეყანაში. არა მხოლოდ უმცირესობაში ამ ქვეყანაში, არამედ იწვევს უმრავლესობის მხრიდან აგრესიას, რის გამოც ჩვენ გვაგინებენ, გლანძღავენ და ამ შემდეგ. ამიტომ არ ვთვლი, რომ მაგ გაგებით პოპულისტი ვარ, რომ არ ვთვლი. და მთავარი, რაზეც, ცოტა პრობლემა მეც მაქვს. პრობლემა არა, უფრო მაინტერესებს რა, როგორ არის ეგ ყველაფერი. გირჩი ლაპარაკობს, თქვენ ლაპარაკობთ, ძირითადად, თქვენი ეკონომიკური ხედვები, ასე შემდეგ, ყველაფერი, რასაც ამბობთ, ყოველთვის აქცენტები კეთდება შედეგებზე. თუ რა შედეგი მოყვება, თქვა ლეგალიზაციას, რა შედეგი მოყვება ამ თუ იმ რეფორმას, რომელსაც აპირებთ. მაგრამ ნაკლები აქცენტი კეთდება ამ პროცესზე, ასე ვთქვათ, გადასვლის პროცესზე, როგორ მოხდება
ერთ-ერთი შიშის ფაქტორი ჩემი აზრით იმ საზოგადოებაში, რომლებიც არ გიჭერთ მხარს, ეგ არის, რომ ანუ ეგ პროცესები აშინებთ, გადასვლის პროცესები, თუ როგორ ანუ ვერ წარმოუდგენიათ, როგორ უნდა მოხდეს, თქვა, ანუ უცებ გადახტომა ეკონომიკური ზრდა ანას რაღაც თავისუფლება თუნდაც მეტი რა. ანუ ეგ პროცესები როგორ წარმოგიდგენიათ, რამდენად მტკივნეული შეიძლება იყოს საზოგადოებისთვის, რამდენად გამართლებადია თუნდაც ეგ შიშები ამ პროცესების პარალელურად და ზოგადად ადამიანები და მით უმეტეს ქართველები, ანუ არ ვართ რაღაც flexible ტიპები რა, ვერ ვერგებით ასე ვთქვათ ცვლილებებს და ხო რა, ანუ რამდენად არის ისევ იმ კითხვასთან მივდივარ, რამდენად არის ჩვენი საზოგადოება მზად, რომ ამ პროცესებს მოერგოს და ასე ვთქვათ გადავიდეს რა შემდეგ ეტაპზე, შემდეგ ლეველზე. ნუ ალბათ გააჩნია ჩვენ ბევრი სხვადასხვა რაღაც ხედვები გვაქვს და გააჩნია რომელს ავიღებთ, ხო? მაგალითად რო გავიღოთ მაგალითად პრივატიზაცია. ჩვენ მაგათად გჯერა რომ ნებისმიერ აქტივს ამ ქვეყანაში უნდა ყავდეს პატრონი და არაფერი არ უნდა იყოს ან მაქსიმალურად ცოტა უნდა იყოს სახელმწიფოს ხელში, იმიტომ რომ სახელმწიფოს ხელში მე ამ რაღაცებს ვიღაცები იპარავენ, ანიავებენ და საბოლოო ჯამში ხო, ეს საკუთრება ფუჭდება, ესე რომ ვთქვათ. ანუ ყველაფერს უნდა ყავდეს თავის პატრონი, ჩვენ ვართ მომხრე ყველაფერი იყოს, ყველაფერი დაპრივატიზდეს და მათ შორის დაპრივატიზდეს მიწები, ტყეები და ასე შემდეგ. და თქვენ მართალი ხართ, როცა ამბობთ, რომ ადამიანების დიდ ნაწილს ეს აფრთხობს, იმიტომ რომ ვერ წარმოუდგენიათ ზუსტად პროცესი როგორი იქნება და ვერ წარმოუდგენიათ საბოლოო შედეგი რა იქნება. და მათ შორის ხშირად ასაც მოისმენთ, ხოლმე მაგეთა ტყეების პრივატიზაციასთან მიმართებაში არის ის, რომ აუ და პატრონები გვაიდა, ყველა შეესიონ და გაჩეხონ მთელი ტყეები და მე რა გვეშველება, შვილებს ტყეებს ვეღარ დაუტოვებთ, ხო? კი, ესეთი შიშები არის და ნუ ჩვენ ვცდილობთ ხოლმე, რომ რაღაცები აუხსნათ, უბრალოდ ძალიან რთულია. არ გვაქვს მედიაში საკმარისი დრო იმისათვის, რომ ყველაფერი ახსნა ეს შეუძლებელია, ანუ დებატის დროსაც და ჩართვის დროსაც და უბრალოდ სტუდიაში როცა ზიხართ, თუნდაც ერთ-ერთზე ჟურნალისტთან, შენი დრო არის შეზღუდული და გიწევს რაღაცებზე აქცენტის გაკეთება. ანუ ეგეთი რაღაცები უფრო ახსნილი გვაქვს, რაღაც ვრცელ ლექციებში, ან თქვათ თავისუფალი ბაზარი რო არის ახოს გადაცემა, იქ ვცდილობთ ხოლმე უფრო ცლად ახსნათ ხოლმე ეგეთი რაღაცები. მაგრამ იმის გამო, რომ ეს ახსნები არის უფრო ვრცელი და საათიანი, საათნახევარი ვიდეო გამოდის, ადამიანები აღარ უყურებენ. და ეგ პრობლემა გვაქვს, ამიტომ გონია რომ მაგას დრო ჭირდება, რომ რაღაცები უფრო მეტად მოისმინონ. თორე ახსნით გონია რომ ყველაფერს ხსნით, რომ საბოლოო ჯამში არაფერი საშიში მანდ არ არის. ხო, იგივე არის მაგალითად გადასახადების შემცირებაზე, ანუ როდესაც ვაპარაკობთ გადასახადების შემცირებაზე და მთავრობის ხარჯების შემცირებაზე, ეგრევე ეშინიათ, რომ ვაიმე მე რაღაცა სახელმწიფო არ ჩამოგვეშალოს თავზე და ისეთი რაღაც ფუნქციები აღარ არსებობდეს, რომლითაც სახელმწიფო არსებობს და დავიღუპებით. მაგრამ ნუ მანდაც ახსნილი გვაქვს, რომ რაღაცა ფუნქციები არის, რაც ჩვენი აზრით უნდა იყოს სახელმწიფო საქმე, რაღაცები რაც არ უნდა იყოს სახელმწიფო საქმე და ეგეც ბევრჯერ გვაქვს ახსნილი, მაგრამ ასევე რაღაც ვრცელ ვიდეოებში, რომელსაც უფრო ნაკლებად უყურებენ. ანუ მოკლე პასუხი რომ შევაჯამო, იდეაში ყველაფერს ხსნით, უბრალოდ ტელეეთერებში, რომელიც უფრო მოკლე ვერსიები არის ჩვენი გამოსვლების, ესე ვთქვათ, იქ ამის დრო ნაკლებად გვაქვს და ამიტომ საშუალება არ გვაქვს რომ იქ ცლად ახსნათ. სადაც გვაქვს ცლად ახსნილი ლექციების თვალს მსგავსი რაღაცეები რაც გვაქვს, იქ არის ცლად ახსნილი, მაგრამ იმას ხალხი ცოტა ნაკლებად უყურებს. ხო, არ ვიცი ამას როგორ უნდა უშველო. არ ლაპარაკით, რა ვიცი, მეტი იდეა არ მაქვს. რთულია, დღევანდელ რეალობაში ძალიან რთულია საათნახევრიანი ვიდეოს უყუროს ადამიანმა. მე ჩემი განმოსახედიდან შევიდა გითხრათ, რომ რავი, ბევრი ტაბები მაქვს ხოლმე გახსნილი და საბოლოო ჯამში ვარჩევ ხოლმე რა ვნახო და რა არ ვნახო, იმიტომ რომ დრო გვაქვს ძალიან შეზღუდული. ამიტომ ჩვენ რასაც ვაკეთებთ, რომ რაღაცნაირად ინტერესი გავაჩინოთ, რომ ადამიანმა გვიყურონ, აი წეგენ თქვენ რაც ახსენეთ, გაკვირთ რაღაც ეპატაჟურობა. ეს ეპატაჟურობა მოიტანა ჩვენმა გამოცდილებამ, რომ როდესაც დავიწყეთ რაღაცების კეთება, ესეც ვიქცეოდით, ისეც ვიქცეოდით, სხვადასხვანაირად 10-ნაირად, 20-ნაირად, 100-ნაირად ვიქცეოდით, რაღაცნაირად და საბოლოო ჯამში მივხვდით, რომ თუ ყურადღება არ მიიქცე, აზრი არა აქვს, ანუ შეგიძლია იჯდე და საათობით ილაპარაკო ძალიან ჭკვიანური რაღაცები, მაგრამ არავინ არ გისმენს და აი და რაღაცნაირად ბუნებრივად მივავდით იმ სტრატეგიამდე, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ჰოპ რაღაცა მე გავშიშვლდე, ტიტველი გამოშტრო, ვიღაცემა შემომხედონ, ვაიმე ეს გიჟი ვინ არის და მე ველაპარაკო რაღაცები, რომ აუხსნა, ხო? ყურადღება თუ არ მივიქცეთ, აზრი არ აქვს, იმიტომ ძალიან ბევრი ხალხი ლაპარაკობს
დღეს საქართველოში და საქართველოს გარეთაც და არჩევანი ნებისმიერი ადამიანისთვის ძალიან ფართოა, რას უსმინოს და რას უყუროს და ამ რაღაცა იმაში, არ ვიცი, ტრილიონიან იმაში როგორმე გამოჩნდა, გიწევს რომ რაღაცნაირად განსხვავებული იყო. სხვა გზა არ ვიცი. თუ რამეს მირჩევთ უკეთეს, გამოვიყენებ. მადლობა. კაი, ბაშინ, ბოლო კომენტარით დავტოვებ. აი მაგალითად მქონდათ ეგეთი რუბრიკა ilija ჭავჭავაძესთან დაკავშირებით. თუ რას ფიქრობს ilija და რას ფიქრობს ხალხი. ანუ საქართველოს მოსახლეობას ყავს ადამიანები, რომლებიც ანუ ასე ვთქვათ, გაკერპებული ავტორიტეტებად ყავთ, რომელთა აზრებებიც ასე ვთქვათ, არიციან ძირითადად და რომელიმე სხვა ავტორიტეტისგან აქვთ ეს ავტორიტეტი აღებული. თუნდაც ilija ჭავჭავაძე. ანუ ეგ პროექტი ჩემი აზრით ძალიან კარგი იყო და ეხლაც რომ გააგრძელოთ მსგავს მას მიაწვეთ ასე ვთქვათ, რომ თქვა აიღოთ რომელიმე ერის мама სიტყვაზე და უთხრათ ხალხს რომ აი რასაც ეს ერის мама გეუბნებოდათ, იგივეს გეუბნებით ჩვენ განსხვავებულს ახალს არაფერს არ ვიგონეთ. ან ეგ იდეა თუნდაც შეიძლება განხორციელებოდა, ეხლა რაც უცებ მომივიდა თავში. კაი, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან კარგი პოლემიკა იყო და წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. ხო, ილიაზე კი, ბავშვი, შევწყვიტეთ ეგ რუბრიკა, მაგრამ გასაგრძელებელია გეთახები. აქ არის ცოტნე სად არის? აქ სწავლობს ცოტნე, რომელიც არის ერთ-ერთი გირჩელი, რომელიც აი, ხო, ცოტნე ამზადებდა მაგ რუბრიკას შინაარსის თვალსაზრისით. ცოტნეს აქ ამოკრეფილი ilija ჭავჭავაძის ბევრი სწორი ხედვები სხვადასხვა თემებთან იმართებაში და იმას ვიყენებდით მერე. დიდი მადლობა ცოტნეს. რამე შეკითხვა არ გააქვთ? არა. ძალიან ხშირად მიწევს ხოლმე გირჩის ნააზრევის ხალხისთვის გაზიარება და ძალიან ხშირად არის ხოლმე ეს კითხვა დასმული, როდესაც ანუ თქვენი წარმოდგენა არის სავალდებულო სამხედრო სამსახური უნდა გაუქმდეს და რა არის ამის ალტერნატივა. ანუ გარდა იმისა, რომ საკონტრაქტო იქნება ჯარი და ეს იქნება ნებაყოფილობითი, თუ იქნება რამე განსხვავებული კიდე ალტერნატივები, იგივე ნებაყოფილობითი რეზერვი ან სხვადასხვა მოდელები, რაც უამრავ ქვეყანაში სხვადასხვანაირი მოდელები არსებობს და რომელიმე მსგავსი მოდელის გადმოღებას თუ ფიქრობთ ამ ნებაყოფილობით საკონტრაქტო სამსახურთან ერთად და კიდე ერთი უფრო კარგად რო ახსნათ, რატო ჯდება სავალდებულო სამხედრო სამსახური ძვირი ეკონომიკურად. მადლობა შეკითხვის მოდ მეორე ნაწილიდან დავიწყებ. რატო ჯდება უფრო ძვირი ეკონომიკოდ? ანუ როგორც წესი, როდესაც საუბარი არის სავალდებულო სამხედრო სამსახურზე და ნებაყოფლობით სამხედრო სამსახურზე, ხარჯებს უყურებენ მხოლოდ და მხოლოდ ბიუჯეტიდან ამდენი ფული გადის და ესე ითვლიან, რომელი უფრო იაფიჯდება. და ერთ შემთხვევაში თუ საკონტრაქტო ჯარზე არის საუბარი, გასაგები რომ ადამიანებს ხელფასები უნდა უხადო და ამიტომ ძვირი გიждდება და მეორე შემთხვევაში ვიღაცები მონებივით მიყავს უფასო მუშახელ და შესაბამისად ნაკლები ჯდება. მაგრამ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ადამიანი უყურებს ბიუჯეტიდან ამდენი ფული გადის, მაგრამ ეს არის მცდარი ხედვა. ჩვენ უნდა შევხედოთ ჯამში ეკონომიკას რა უჯდება ეს ყველაფერი და თუ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც გააჩნიათ უკეთესი ალტერნატივა ვიდრე სავალდებულო სამხედრო სამსახური, ანუ ადამიანი მაგალითად რომელსაც აქვს არ ვიცი 500 ლარი შემოსავალი, 1000 ლარი შემოსავალი, შემო 2000, 3000, ჩვენთან ახალგაზრდები მოდიან 3000, 4000, 5000 ლარი აქვს თვეში შემოსავალი და სახელმწიფო ეუბნება წამოდი და სადღაც კედელთან უნდა დაგაყენო კუთხეში და 75 ლარი უნდა გადაგიხადო თვეშიო. ეს არის ამას ქვია opportunity cost არის ეკონომიკური ტერმინი. ანუ ადამიანი რომელსაც შეუძლია შექმნას ეკონომიკისთვის 5000 ლარიანი დოვლათი იმას წყვეტს ამ სამუშაო ადგილს სახელმწიფო და მიყავს და სადღაც აყენებს კუთხეში, აკეთებინებს რაღაცა ეგრეთ წოდებული monkey jobs და უხდის 75 ლარს, რაც ეკონომიკისთვის არის დამაზიანებელი, იმიტომ -5000 არის აქეთ მხარეს. აი ესე რომ დათვალოთ ჯამში რამდენ ადამიანს ეხება ეს, მარტივად და ნათლად გამოჩნდება, რომ ეკონომიკისთვის ეს ყველაფერი არის ძალიან საზიანო. საბოლოო ჯამში ჯარში ისე როგორც ნებისმიერ სხვა სახელმწიფო სამსახურში, ან ზოგადად ნებისმიერ საქმე უნდა აკეთოს იმ ადამიანს, რომელსაც არ გააჩნია უკეთესი ალტერნატივა და რომელიც დროის იმ კონკრეტულ მომენტში მზად არის, რომ ეს საქმე გააკეთოს. და ეს არის ერთადერთი სწორი გზა ეკონომიკურად და მათ შორის ერთადერთი სწორი გზა, რომ თავდაცვა იყოს ეფექტური.
თავდაცვამ როგორც სისტემამ უნდა სცადოს რომ მიიზიდოს საუკეთესო კადრები და მხოლოდ ასე შემთხვევაში ჩვენ გვექნება კარგი თავდაცვა. ეს წარმოუდგენა რომ ჯარში ყოველას წავიყვან და კალაშნიკოვს დავაკავებინებ და ესე თავს დავიცავთ არის ჩვეულებრივი ბოდვა. კარგი თავდაცვა ვისაც აქვს და შეგვიძლია ავიღოთ მაგალითად ამერიკის თავდაცვა, იმიტომ არის კარგი რომ ამერიკის მთელი თავდაცვის ინდუსტრია მუშაობს იმაზე რომ საუკეთესო კადრები მოიზიდონ მთელი რაღაცა მარკეტინგული კამპანიები თამაში ჩართული. და კარგი კადრები მოიზიდონ, იმიტომ რომ კარგი გენერალი არის კარგი გენერალი. ის არ არის ის უნდა იყოს ძალიან მცოდნე და ისეთი მოაზროვნე ადამიანი, სხვა ბევრი კარგი უნარებიც უნდა ქონდეს კიდე. და ეს შემდეგ. ეს არის ერთი ნაწილი. ანუ მეორე ნაწილსაც ეხებოდა. პირველ ნაწილსაც შეეხება როგორი უნდა იყოს საქართველოს თავდაცვა. მე არ მაქვს და ეს არაერთხელ მithქვას არ მაქვს ამაზე ჩამოყალიბებული პოზიცია. მე ისიც ჯერ არის რომ ჩვენ გაცდებით მეტრი რესურსი უნდა დავხარჯოთ ამაში. ერთი და მეორე ისიც ჯერ არის ის რომ რაღაც მომენტში ჩვენ ჯამში უნდა შევთანხმდეთ იმაზე რა გვინდა თავდაცვა უსაფრთხოების ვასალით 5 წელიწადში, 10 წელიწადში, 15 წელიწადში, 20 წელიწადში. და ამაზე რომ შევთანხმდებით, მე ამ გზაზე უნდა ვიარო და აღარ გადავუხვიოთ. და მგონია რომ პრობლემა გვაქვს მან. მე ნასაუბრები მაქვს ბევრ ქართველ ახალგაზრდა მილიტარისტი დავარქვათ. მოდი ადამიანებს რომელსაც ეს სფერო აინტერესებს და ჩემს გაცდებით უფრო ჩახედული არიან ამ სფეროში ვიდრე მოქმედი სამხედრო მოხელეები, რომლებიც თავდაცვის სამინისტროში მუშაობენ. უბრალოდ იმის გამო რომ ისინი ჩვეულებრივი ჩინოვნიკები არიან და ეს სტიმულები დაკარგული აქვთ, რომ რაღაც ახალი ისწავლონ და ამ ახალგაზრდებს პირიქით ინტერესი აქვთ. და არის ძალიან ფართო სპექტრი. არის ადამიანები, რომლებიც იძახიან და გისაბუთებენ არგუმენტებით, რომ ჩვენ გვჭირდება მაგალითად 100,000 კაციანი საკონტრაქტო ჯარი და არის აქეთ მეორე ხაზზე, მეორე ფლანგზე, მეორე ბოლოში ადამიანები, რომლებიც ასევე გისაბუთებენ, რომ საერთოდ არ გჭირდება საკონტრაქტო არმია და ჩვენ ყველა მთელმა მოსახლეობამ უნდა მოემზადოთ პარტიზანული ომისთვის და საწყობები უნდა გავაკეთოთ ტყეებში, გავამაგროთ ხეობები და რაღაცა მსგავსი რაღაცები. და ორივე შეჯობებაში არის ლოგიკა. ამიტომ არ ვიცი, რაღაცა გვაქვს ასარჩევი, ეს ვიცი, რომ რაღაცა უნდა ავარჩიოთ და რაღაც გაწყვეტა მივიღოთ, თქო რასაც გადავწყვეტ, მე იმზას უნდა გავყვეთ. სავალდებულო არ უნდა იყოს არც ერთ შემთხვევაში, მეტიც მე ჩემს სტუდენტებს ვავარჯიშებ ხოლმე ამაზე და უსამ ხოლმე ამ კითხვაზე, ხა საჯაროდ ეს კითხვა არასად არ დამისვავს, მაგრამ თუ ჩვენ ქვეყანა თანხმდებით იმაზე, რომ ფეხბურთი გვიყვარს და თანხმდებით იმაზე, რომ საბჭოთა კავშირის დაცვის შემდეგ ამ ქვეყანაში ვერ მოვძებნეთ ადამიანი, რომელსაც შეიძლება ვანდოთ ფეხბურთის ნაკრების აწყობა. ანუ ვამბობთ, რომ ეგეთი ცოდნის და ეგეთი გამოცდების ადამიანი ამ ქვეყანაში არ აყავს და ჩამოყავს რაღაც უცხოელი სპეციალისტი, რომელსაც ვერ ვეუბნებით, რომ აგვიწყე ნაკრების თამაში ფეხბურთში, ხო? ხო, რა ვიცი, კითხვა, რომელსაც მე სტუდენტებს უსვამ ხოლმე არის ეს. თქვენი აზრით, რა უფრო მარტივი ასაწყობია, ფეხბურთის გუნდი თუ ქვეყნის თავდაცვა? ხო, მე მგონია, ქვეყნის თავდაცვა უფრო ასაწყობია და მგონია, რომ ილუზია ისო თუ ფეხბურთში არ აყავს კარგი სპეციალისტი, რომელიც ფეხბურთის გუნდს აგვიწყობს, თავდაცვაში ყავს ფანტასტიკური სპეციალისტები, რომლებიც ქვეყნის თავდაცვას აგვიწყობენ. მე მაგისი ამჯერა. ხო, ამიტომ მე ვიფიქრებდი, რომ მათ შორის თავდაცვაში ჩამოგვეყვანა ვიღაცები, გადამდგარი სერიოზული სპეციალისტები, რომლებიც თავდაცვას აგვიწყობდნენ. მგონია, რომ ის 800 მილიონი რასაც წელიწადში ხავ ხარჯავ თავდაცვაზე, სულ არ გავზადოთ, იმიტომ რომ მე გაზდის მომხრე ვარ, ის ხალხი გაცემით უფრო ეფექტურად დახარჯავენ მას. გასაგებია, რომ ეს ვიღაც უცხოელი სპეციალისტი უნდა იყოს ესეთი ქვეყნიდან, რომელიც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია, ან მინიმუმ ამ რეგიონში სტრატეგიული ინტერესები არა იმ ქვეყანას და შეიძლება არ ვიცი, ახალი ზელანდიიდან ჩამოიყვანო ან ავსტრალიიდან. არა მსგავსი გამოცდილება არსებობს დედამიწაზე. სინგაპურმა თავის თავდაცვა აწყობინა გადამდგარ ისრაელის გადამდგარ ებრაელ გენერლებს და მეც გონი რაღაც ეგეთი ყვა გასაკეთებელი. ეს არის რაც შემიძლია ვთქვა ამაზე. დიდი მადლობა პასუხისთვის. მე უბრალოდ პატარა კომენტარს გავაკეთებდი. აქ დამსწრეებს მიმართავ. შემიძლია დაგიტოვოთ ჩემი საკონტაქტო ინფორმაცია და ბიულეტენში უკეთეს კანდიდატს თუ ნახავთ, შემეხვიენთ. დიდი მადლობა ბატონო. მადლობა. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა გითხრათ მობრძანებისთვის. ძალიან კარგია ასეთი პროგრამები და ასეთი შეხვედრები ამ მომჩეველთან, რის ნაკლებობას ნამდვილად გვაქვს. ჩემი კითხვა შეეხება უშუალოდ ოკუპირებულ ტერიტორიებს. როგორც ვიცი, გუშინ წინ Facebook-ზე პუტინს შეაგინეთ დედაზე. და მე ასეთი კითხვა მაქვს. ანუ ასეთი ხისტი პოლიტიკით რამდენად შესაძლებელია ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნება და ეს რამდენად მართებული ნაბიჯია სიტყვაზე თუ პრეზიდენტი გახდით, აპირებთ თუ არა ასეთი ხისტი პოლიტიკის გაგრძელებაზე, ეს რამდენად მომგებიანი იქნება მთლიანად რეგიონში? მადლობა შეკითხვისთვის.
მე ჯერ არ ვარ პრეზიდენტი და რასაც მინდა იმას ვიტყვი, გასაგები ხა პრეზიდენტი თუ გავხდები, მაგის შემდეგ ეს ეღიათ აღარ შევაგინებ, მაგრამ პოზიცია მგონია რომ ხისტი უნდა კონდეს, ანუ ხისტი ამ შემთხვევაში ცუდი სიტყვა, ალბათ უფრო პრინციპული პოზიცია უნდა კონდეს. ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც უნდა გვესმოდეს არის ის, რომ ამ ტერიტორიების დათმობა ნიშნავს ყველაფრის დათმობას, მათ შორის თავისუფლების დათმობასაც. თუ ამ ტერიტორიებს ჩვენ ვთმობთ, მაგ შემთხვევაში აღარ არსებობს ზღვარი ან ხაზი, რომელსაც ჩვენ გავარებთ და რომელსაც ვიტყვით, რომ ამის იქით რუსეთს აღარ მივცემთ აქეთ გადმოსვლის საშუალებას. ერთხელ თუ დათმე, პრინციპებზე თუ კან დაიხია, შემდეგ ვეღარ გაატარებ ზღვას. წაიღებს პირობითად არ ვიცი სამეგრელოს და რა სიტყვი, რომ არა აფხაზეთი ოკეი, მაგრამ სამეგრელოს აღარ გაგდა, ეგეთი რამე შეუძლებელია. კი ხისტა პრინციპულები უნდა ვიყოთ ჩემი აზრით ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში. მე არ მჯერა რომ ამ ადმინისტრაციის პირობებში რუსეთის ადმინისტრაციას გულისხმობ ჩვენ უახლოეს მომავალში რაღაც სერიოზული პერსპექტივა გქონდეს ტერიტორიების დაბრუნების. მე რიცის ჯერა არის ის რომ ეს არის საბოლოო ჯამში გრძელვადიანი პროექტი და საბოლოო ჯამში ამ ტერიტორიების რეინტეგრაცია გადის საბოლოო ჯამში ეკონომიკაზე. ჩვენ გვჭირდება სწრაფი გამდიდრება, სწრაფი ეკონომიკური განვითარება და მკვეთრი კონტრასტის ჩვენება იქ მცხოვრები ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომ მათი შვილებისთვის და მათი შვილებისთვის უკეთესია იცხოვრონ ისეთ ქვეყანაში, როგორიც არის საქართველო, ვიდრე ისეთ რუსეთის რეგიონში, როგორიც არის, არ ვიცი, ჩეჩნეთი ან ინგუშეთი ან რომელიმე ჩრდილოეთ კავკასიის რეგიონი, რომელიც დღეს არის რუსეთის ტერიტორიაში. მე მგონი რომ საბოლოო ჯამში გამოსავალი არის მან. ხო, რაც შეეხება ჩემ დამოკიდებულებას, კი, ჩემი დამოკიდებულება არის ისეთი, რომელიც არაერთხელ გამომიხატავს. თუმცა გასაგები რომ პრეზიდენტი რო ვიქნები, ესე აღარ შევაგინებ. ხო, ანუ პატარა კომენტარს გავაკეთებ და მეორე კითხვაზე გადავალ. აბსოლუტურად გეთანხმებით. ანუ რაღაც ილუზიებს ვიქმნით ხოლმე, რომ ასე ვთქვათ, კარგი სიმღერა თუ დავწერეთ აფხაზეთზე ან ოსეთზე, ისა უკაცრავად სამაჩაბლოზე და ზოგადად ასეთი სიყვარულით გამოვხატეთ, რა თქმა უნდა, ეს საჭიროა, მაგრამ ერთადერთი დაბრუნების პერსპექტივა ეს არის ჩემი აზრით ეკონომიკური განვითარება და კარგი გარემო. როცა მე სამეგრელოდან ვარ, ზუგდიდში გადმოვლენ, აუცილებლად უნდა ნახონ კარგი საავადმყოფოები, კარგი უნივერსიტეტები, კარგი პირობები და მე მჯერა, რომ ადამიანის პირველი მოთხოვნილება, რაც არის მასლოუს სქემის მიხედვით, პირამიდის მიხედვით, პირველი ეს ჩაირთვება და აუცილებლად ვექტორი შეიცვლება და მეორე კითხვა რაც მაქვს, ანუ დღეს სიტყვაზე მე რომ მქონდეს ძალიან მაგარი ბიზნეს იდეა, აი ძალიან მაგარი რაღაცა, რომ მივიდე ბანკში 12% არის მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბანკის სესხის წლიური განაკვეთი და თქვენც მიხედვით ახლა ხანს ერთ-ერთ ბანკში და ალბათ თქვენს გაწუხებთ ეს პრობლემები, იმიტომ რომ ანუ რაც არ უნდა მაგარი, აი სტივ ჯობსიც რომ იყო საქართველოში მაგარ ბიზნეს ვერ ააწყობ. იმიტომ რომ ძალიან მაგარი უნდა იყოს, ძალიან მაგარი რომ 12%-იანი სესხი დაფარო, ისე რომ ბიზნესის აწყობაც არც კი გასლიან და სესხის გადახდა გიწევს მომავალ თვეში. ანუ ახლა რომ დავიწყოთ, მომავალ თვეს უკვე მოგვიწევს გადახდა და რეალურად პროდუქტის შექმნას მოუნდებით გარკვეული დრო და ჩვენს ბაზარზე, ანუ რაც ხელისუფლება შეიცვალა და მანამდე ჩემი აზრით, ასე ვთქვათ, მაინც და მაინც შეზღუდული სიტუაცია არ იყო და ახალი მოთამაშის შემოსვლას ხელს არ უშლიდნენ, მაგრამ ეს ახალი მოთამაშე არ ჩანდა და მაინტერესებს თქვენ ვიცი რომ ასე ვთქვათ გადასახადებს მოუხსნით, გარკვეულწილად ბევრ თავისუფლებას მისცემთ, მაგრამ არ ამგონია რაღაც რომ მაინც და მაინც პროცენტის დაწევაზე იზრუნონ და ამ პრობლემის მოგვარებას როგორ აპირებთ, იმიტომ რომ რეალურად ქვეყანაში დოვლათი რო შეიქმნას, ბანკს უნდა კონდეს ძალიან დაბალი პროცენტი რომ ხალხმა ააწყოს საქმე და ბიზნესით დაინტერესდეს ადამიანები და ამ პრობლემის მოგვარებას როგორ აპირებთ და როგორ აპირებთ ამ მონოპოლიური ბაზრის გაშლას? მადლობა შეკითხვისთვის. პრეზიდენტის კომპეტენცია ეგ არ არის, სამწუხაროდ პრეზიდენტი მან ბევრ სფეროს ვერ იზრავს, მაგრამ მე შემიძლია ხედვა გითხრათ, ხო? ანუ ფულს აქვს ბევრი სხვადასხვა ფუნქციები, ნუ რამდენიმე ფუნქცია აქვს. ანუ მათ შორის ფული არის როგორც ჩვეულებრივი ერთ-ერთი პროდუქტი ბაზარზე და ფულის ფასიც ბაზარზე დგება იდეალურ შემთხვევაში მოთხოვნა მიწოდებით. ანუ რაც უფრო მეტი თავისუფალი ფული არის, ანუ რაც უფრო მეტი ადამიანი არის ქვეყანაში, რომელსაც აქვს თავისუფალი ფული და არ ჭირდება დღეს და მიიტანს ამას ფინანსურ ინსტიტუტებში, მით უფრო დაბალი იქნება საპროცენტო განაკვეთი. მაგრამ იმის გამო ჩვენ ვართ ღარიბი ქვეყანა,
ცოტა არის ადამიანები, რომლებსაც აქვს თავისუფალი იმდენი ფული, რომ მათ გააკეთონ დანაზოგები და შესაბამისად ფულის მიწოდება შიგნით ბაზარზე არის ცოტა. ამიტომ ქართული ბანკები მიდიან და ფული შემოაქვთ უცხოეთთან, ანუ უცხოეთში იღებენ სესხს და შემდეგ ხდება ამ ფულის გასესხება საქართველოში. საქართველოს საპროცენტო განაკვეთი არის ამ რაღაცებზე დამოკიდებული, მათ შორის ხდება დამოკიდებული იმ რისკებზე, რომელიც არსებობს ქართულ ბაზარზე. ამიტომ თუ ჩვენ ვნახავთ ისტორიას საპროცენტო განაკვეთების და ლარი ჩვენ შევიღეთ მეგონი 95 წელში, თუ სწორად მახსოვს, საპროცენტო განაკვეთების ისტორია ვნახოთ, ეს არის კლებადი, ანუ რაც უფრო სტაბილურდება ჩვენი ეკონომიკა და რაც უფრო წინ მივდივართ, მით უფრო ჩამოდის ქვემოთ განაკვეთი. მაგრამ გასაგებია, რომ ჩვენი ბაზარი არის დღეს გაცდებით მეტი რისკების შემცველი, ვიდრე თუნდაც ევროპული ბაზარი ან ამერიკული ბაზარი და ამიტომ საპროცენტო განაკვეთები გაცდებით დაბალია ვიდრე საქართველოში. სახელმწიფო ამას ვერაფერს ვერ უზამს, ანუ მაქსიმუმი რაც შეიძლება სახელმწიფო გააკეთოს არის ის, რომ თვითონ სახელმწიფოსგან მომდინარე რისკები რაც არსებობს, ეს რისკები გავანეიტრალოთ და ამ შემთხვევაში ბანკებს რო უწევთ რაღაცა რისკების გათვალისწინება და პროცენტ შესაბამისად ზდიან, ამ რისკების ეს რისკები თუ აღარ იარსებებს, შესაბამისად პროცენტი შეიძლება ოდნავ დაიწევს, მაგრამ სხვა ხელოვნურად თუ სახელმწიფო ჩაერიოს და პროცენტები დაწიოს, თუმცა სახელმწიფო მაგას აკეთებენ. ანუ ცენტრალური ბანკის გარშემო აწყობილ სისტემებზე, როგორც საქართველოში, ისე ამერიკაში, ცენტრალური ბანკები მაგას აკეთებენ, მაგრამ ამას მე მოყვება ბევრი პრობლემები. ანუ ხელოვნურად პროცენტის დაწევა ნიშნავს, რომ ადამიანები, რომლებიც დღეს ვერ იღებდნენ სესხს, ხვალ მიაკითხავენ და აიღებენ სესხებს სხვადასხვა ტიპის, დაიწყებენ მშენებლობებს, იყიდიან ბინებს, იპოთეკურ სესხებს აიღებენ, ბიზნესებს დაიწყებენ და ასე შემდეგ. ბუნებრივ პირობებში, თავისუფალი ბაზარის პირობებში ესეთი სესხები არ გაიცემოდა, ამას ეძახიან credit expansions და ხდება ხოლმე შემდეგ ეგრეთ წოდებული ბუშტების გაბერვა, მაგრამ ამის შედეგი არის შემდეგ მაღალი ინფლაცია, ფასების და შემდეგ ისევ ეროვნული ბანკები წევენ პროცენტს ქვემოთ და ამას შემდეგ მოყვება ხოლმე ბუშტების სკდომა და დაახლოებით ისეთივე ფინანსურ-ეკონომიკური კრიზისები, რაც მოხდა 2007 წლის მეორე ნახევრიდან 2008 წელი მსოფლიოში. ამიტომ მაგაში მოკლე პასუხი რო გითხრათ, სადაც სახელმწიფო აჩენს რისკებს, იმეებს მოხსნიდი, მაგრამ სხვა მეც სახელმწიფო ვერაფერს ვერ იზავს. სანამ ჩვენი ეკონომიკა არ გაიზრდება, მოგვიწევს რომ უფრო ძვირი იქნება ჩვენთან ფული ვიდრე განვითარებულ ქვეყნებში. მადლობა პასუხისთვის. საბოლოოდ რასაც ვიტყოდი ის არის, რომ რა ვიცი, როგორც რიგითი ამომრჩეველი ვიწევ ნებისმიერ საპრეზიდენტო კანდიდატს აღნიშნულ დებატებში, ანუ ასეთი სტილით და ძალიან კარგია, რომ პრეზიდენტობის კანდიდატი ასე ახლოს არის ხალხთან. მადლობა დიდი. მადლობა თქვენ. ერთ-ერთ გადაცემაში თქვენ თქვით, რომ საქართველოს ამჟამად იმართება სხვადასხვა უცხოური ორგანიზაციების რჩევებით, ასე ვთქვათ, და რეკომენდაციებით და საქართველოში არ არსებობს ისეთი პოლიტიკოსი, რომელსაც ბოდიშით ამ სიტყვისთვის აქვს ტრაკი, რომ დამოუკიდებლად მართოს ქვეყანა თავისი ხედვების მიხედვით და ანუ მეც როგორც ისტორიის მოყვარული ადამიანი ვიცი რომ საქართველოს ყოველთვის იდგა ორი უკიდურესობას შორის ანუ ირჩევდა ორ დამყრობელიდან ერთ-ერთს რომელიც იყო ნაკლებად ცუდი ასე ვთქვათ ანუ ეს არჩევანი იყო ბიზანტიასა და ირანს შორის, ოსმალეთსა და ირანს შორის, რუსეთსა და ევროპას შორის, ასე ვთქვათ. და პირველ მსოფლიო ომის მიმდინარეობისას მე ვიცი, რომ ანუ გერმანიასთან მქონდა საკმაოდ კარგი ურთიერთობა და საქართველოს განიხილებოდა როგორც გერმანიის ერთ-ერთი გერმანიაზე დამოკიდებული ქვეყანა და ანუ როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ შეუძლია ქართულ ხალხს მიაღწიოს იქამდე რომ საქართველოს იყოს დამოუკიდებელი ქვეყანა, სრულიად დამოუკიდებელი, რომელიც თავისი ინტერესების და მიხედვით მართავს ამ ქვეყანას და არა იმის მიხედვით, რა მოსწონს ევროპულ ორგანიზაციებს, ან თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებს, ნატოს და ასე შემდეგ. მადლობა შეკითხვისთვის. ანუ მე ეკითხი უბრალოდ არ მიგულისხმია ის, რომ ეხლა ჩვენ არჩევანი გვაქვს გაკეთებული რაღაცა ორ ცუდ შორის. მე უბრალოდ ვიგულისხმე ის, რომ როდესაც ქვეყანაში ხელისუფლებას არ აქვს თვითონ გააზრებული საით უნდა წაიყვანოს ქვეყანა. აუ გააზრებულიც არ არის. როდესაც თვითონ არ აქვს რწმენა იმისი, რომ აი ეს გზა არის სწორი და იმის გამო რომ რწმენა არ აქვს, შესაბამისად არც რაღაცა мотиваცია არ არსებობს იმისი, რომ თავი მოიკლან და ამ მიმართულებით რაღაცა გააკეთონ, ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვიყოფებით ამ რეალობაში. თორე ის საერთაშორისო ორგანიზაციები და მათ შორის ჩვენი პარტნიორები, რომელთა რეკომენდაციას ჩვენ უსმენთ, ისინი ჩვენი მტრები არ არიან. მაგ ეგ არ მიგულისხმევ, ისინი ჩვენ გვერდშია.
ხო, ანუ ხო უბრალოდ ისტორიული პარალელი გააკეთეთ, ისე არ მინდა გაიგო რომ რაღაც ისინი მტრები არ არის, ისინი მეგობრები არიან, უბრალოდ მათ საკუთარი პრობლემების თავზე საყრელად აქვთ, მოდი ესე ვთქვათ, და საქართველოსთან მიმართებაში აქვს ძალიან კონკრეტული ინტერესი, რომ ეხა აქ იყოს ჩვენთან სტაბილურობა, რაღაც არ კიდე ეხა კალაშნიკოვებით არ დავიროთ ერთმანეთს, არ დავხოცოთ, იყოს ჩვენთან ვაჭრობა, რაღაცა ურთიერთობები, მათ შორის ეკონომიკური სხვადასხვა სახის და შემდგ და ნუ რაღაცა დროთა განმავლობაში ჩვენ ნელ-ნელა წავალ წინ, ნელ-ნელა განვითარდება დემოკრატიული ინსტიტუტები, ეს მოხდება, ის მოხდება და ნელ-ნელა წავალ წინ. ანუ ეს არის უბრალოდ მათ არ აქვთ ბუნებრივი мотиваცია, ისაც უნდა გქონდეს ჩვენ, რომ ჩვენ სწრაფად ამოვიდეთ ამ წუმპიდან და აქვთ რაღაცა თავიანთი კონკრეტული ინტერესები. ხო, ეს ვიგულისხმებ მე, რომ როდესაც შენ არ გაქვს კონკრეტული ხედვა, საერთოდ უნდა წაიყვანო შენი ქვეყანა, შენ benchmark-ებს თუ არ ვიცი რა დავარქვა, რაღაცა milestone-ებს თუ რაღაც სამიზნეებს იღებ იმას, რომ მაგალითად ევროკავშირმა გვითხრა, რომ ასოცირების დღის წესრიგით ჩვენთან თამბაქოზე ფასი უნდა იყოს იმდენივე, რამდენიც არის საშუალოდ ევროკავშირში. და მოდი ეხა ერთხელ გავზადოთ აქციზი, ორჯერ გავზადოთ აქციზი, შვიდჯერ გავზადოთ აქციზი და ეს გგონია, რომ საქმეს აკეთებ და ეს გგონია, რომ საქმე. ან არის ნებისმიერი სხვა რაღაც, ჩვენ ხო ეხა მაგითი ვართ დაკავებული. სინამდვილეში ამ რაღაც კანონებს რო იღებენ, ყველა ეს კანონები გამომდინარეობს რაღაცა ეგეთი რეკომენდაციები და გონიათ, რომ ეს არის საქმე. გონიათ, რომ იმ რაღაც იქრა კანონებიც არის, იმათ თუ თარგმნით ქართულად და პარლამენტში გავატარებ და მივიღებთ, ჩვენც გავხდებით ისეთი ქვეყანა, როგორიც არის გერმანია ან საფრანგეთი ან რაღაცა. ეს გონია პრობლემა ან არ ვიცი, გონია იმის გამო, რომ შენ თვითონ თუ არ გესმის ეკონომიკის რაღაცა basic პრინციპები, რომ ესია სწორი ან ესე არ არის სწორი, უბრალოდ უნდა გჯეროდეს, გარდა იმისა, რომ გესმოდეს, რომ ესე არის სწორი, ამ შემთხვევაში უყურებ საერთაშორისო სავალუტო ფონდს, რომელიც გეუბნება, რომ რაღაცა რეკომენდაციას მოგცემს, რომ ეხლა რაღაცა ეს იმას რომ გააკეთებ მოგების გადასახადის რეფორმას თუ გააკეთებ, მერე ბიუჯეტში შეიძლება ფული დაგაკდეს და ეხა ან ხარჯები უნდა შეამცირო, ან საიდანაც ეს ფული უნდა ამოიღო და რა თქმა უნდა მთავრობამ გადაწყვეტა ეს ფული ამოიღო და გაზარდა აქციის გადასახადი უამრავ რაღაცებს. ანუ იმათ უყურებ და იმადგან რომ რაღაცა ცხვირში არ მოხდეს, რაღაცა ცუდი არ დაგიწერონ შენზე, მაგით იმართავ ქვეყანას. მერე გამოდიხარ როგორც ხელისუფლება და ხალხს ეუბნები, რომ რა გინდათ ხალხო, აგერ სოფლიო ბანკმა ჩვენზე კარგი დაწერა, საერთაშორისო სავალუტო ფონდმა კარგი დაწერა, ევროპელები ბედნიერები არიან, ამერიკელები გვაქებენ და რა, ანუ კარგად მუშაობთ. ეს ახსნები, რომ ეს გონია რომ არის პრობლემა. მე მგონია რომ დასაკიდებელია საერთოდ ვირას ამბობს, ეგ სულაც არ ნიშნავს, რომ რაღაცა სტრატეგიული კურსიდან უნდა გადაუხევთ, არა, უნდა წავიდეთ დასავლეთისკენ, უნდა ვიღოთ სწორი რაღაც სწორი მიმართულება არის ეგ, მაგრამ რაღაცები არის გასაკეთებელი, რაც ჩვენ სწრაფად ამოგვიყვანს ამ წუპიდან და ეგ мотиваცია შეიძლება გქონდეს მარტო ჩვენ, ბუნებრივად, იმიტომ რომ ჩვენ ვცხოვრობთ ამ ქვეყანაში და ჩვენი ქვეყანა არის და ჩვენი მშვილდება უნდა იცხოვრონ და იმათ ეგ мотиваცია არ აქვს. ჩვენ სიტყვაზე ესპანეთს ცხოვრების დონით დავეწევით 10 წელიწადში, 20 წელიწადში, 30 წელიწადში ესპანეთის ხელისუფლებას, რომელიც მათ შორის სიტყვა ეთქმის ევროკავშირში, მამენს სულ ფეხზე კიდია. ჩვენ ხო არ ვკიდია, ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ დავეწევოთ 10 წელიწადში. ამის თქმა მინდოდა. ამას გულისხმობთ. მადლობა შეკითხვისთვის. თუ შეიძლება კიდევ ერთ შეკითხვას დაგისმოთ, როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ შეუძლია საქართველოს რომ გახდეს დამოუკიდებელი და საკმაოდ აქტიური მოთამაშე სოფლიო პოლიტიკურ არენაზე? არა, ეგ გონია რომ შეუძლებელია ჩვენ ხა სრულად დამოუკიდებელი. არავინ არ არის დედამიწაზე სრულად დამოუკიდებელი, მათ შორის ყველაზე ძლიერი ქვეყანაც, რომელიც არის დღეს ამერიკის შეერთებული შტატები, თავის გადაწყვეტილებებში სრულად დამოუკიდებელი ისიც კი ვერ არის და მასაც უწევს ანგარიშის გაწევა. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენც რო ყავდეს მაგდენი ის სამხედრო ფლოტი, რამდენიც ამერიკის შეერთებული შტატებს აქვს ყველა ოკეანეში და ეგრევე ვიყოთ გამაგრებული, ჩვენც გაცდებით მაგარ დუხზე ვიქნებოდით, მაგრამ არ მაგასთან ძალიან შორს ვართ, ბევრად უფრო პატარა ვართ, ბევრად უფრო სუსტი ვართ, მათ შორის საკუთარი პრობლემები ვართ ძალიან ბევრი და ჯერ კიდევ ვერ მიგვიხედია საკუთარი უსაფრთხოებისთვის და თავდაცვისთვის, ამიტომ რაღაცა დიდ რაღაც იმაზე პრეტენზიები ჯერ ვერ გვექნება, მაგრამ ნუ გზა არის იმაზე რომ უნდა გაუძლიერდეთ და გაძლიერება საბოლოო ჯამში დგას რესურსებზე. და ეს რესურსები მოდის ეკონომიკიდან, ამიტომ ვიძახით ხოლმე ჩვენ ყოველთვის რომ ერთადერთი საბოლოო ჯამში ყველაფერი დადის ეკონომიკამდე. ან ვანვითარებთ ეკონომიკას და ვაგროვებთ რესურსებს და ხდებით ძლიერები და მაგ შემთხვევაში ხდებით ბევრად უფრო დამოუკიდებელი ვიდრე დღეს ვართ საკუთარ მოქმედებებში, ან ვიქნებით ჩმორები ისეთი როგორიც ვართ დღეს. და ნუ შეგვიძლია გავაგზავნოთ ესე უთავმოყარებად არსებობა, რაც მე არ მინდა. და როგორ ფიქრობთ, რა რესურსებზე დაყრდნობით შეგვიძლია რომ ეკონომიკა გავაძლიეროთ, ასე ვთქვათ. მაგალითად, ანუ თუ ავიღებთ სამხრეთ კორეას ან მსგავს ქვეყნებს, მათ ასე ვთქვათ, ფსონი დადეს ტექნოლოგიურ განვითარებაზე და ანუ ასევე საქართველოს შემთხვევაში ჩემი აზრით შესაძლებელია რომ ფსონი გავაკეთოთ
გონებრივ განვითარებაზე, ანუ რეალურად ძლიერი კადრების მეშვეობით რომ შევძლოთ ქვეყნის გაძლიერება და ასე ვთქვათ, არა მარტო ეკონომიკის, არამედ ყველა სფეროს ფეხზე არა მარტო ფეხზე წამოყენება, არამედ მოწინავე პოზიციებზე გაჭრა. რას ფიქრობთ ამაზე? კი, მე მაგაში გეთანხმებით, თავარი რესურსი არის ადამიანები. საბოლოო ჯამში თუ რამე საჩვენებს კაცობრიობის ისტორია არის ეს, რომ თავარი რესურსი არის ადამიანები და თავისუფლება. თავისუფალი ადამიანები ახდენენ სასწაულებს და თუ სადმე რამე დედამიწაზე მოხდა როდესმე, ყოველთვის ეს არის თავისუფლელი ადამიანების გაკეთებული. ჩვენი თავარი რესურსიც არის ადამიანები და უნდა გქონდეთ ამ ადამიანების თავისუფლება, რომ ცადონ ბევრი სხვადასხვა რაღაცეები. კი, მაგის იმჯერამე არანაირი წიაღისეულები და არანაირი რაღაცას გეოგრაფიული მდგომარეობა და რაღაცები, ეს ყველაფერი შეიძლება გეხმარებოდეს, შეიძლება არ გქონდეს, მაგრამ მიუხედავად მაგისა, მაინც წინ მიდიოდა. ადამიანები და თავისუფლება არის მთავარი რესურსი. მადლობა თქვენ. არ ვიცი ხა სიმართლე გითხრათ, რატო გავბედე, მოულოდნელად წამოვედი, არ ვაპირებდი, ვერ გადამეწყვიტა მოსულიყავი თუ არა. მე პირადად რაც მტკივა ძალიან ეს არის, აი გუშინ ჩამოვედი სოფლიდან. 18 წელია სოფელში ვცხოვრობ და ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ დალევის და მარიხუანას მოწევის მეტი ჩემს სტოლებში, რა ვიცი, ბევრი არაფერი არ მინახავს. მაშინ როცა მინახავს დახურული ბიბლიოთეკა ჩემს სკოლაში, რომელიც ამზაფხულს დაიხურა, მინახავს რამოდენიმე წლის წინ დახურული ცეკვის ანსამბლი, რომელიც უბრალოდ გამგეობამ აღარ დააფინანსა და მერე ჯიპი იყიდა ვიღაცამ. და არ ვიცი, მინახავს კინოსახლი, რომელიც გაძარცვეს და მოიპარეს და ამაზე არავის არაფერი არც პოლიცია გამოუძახებია, არც გამოძიება ჩატარებულა არაფერი. ანუ ნახე ის, რომ ახალგაზრდებს არ აქვს სოფელში განვითარების პერსპექტივა და ნუ ეს განათლების პრობლემასაც შევეხები ამასთან ერთად. განსაკუთრებით სოფელში, ქალაქის სკოლებში არ ვიცი რა სიტუაცია და სოფლის სკოლებში 3 სკოლა მაქვს გამოცვლილი და 90% მასწავლებლების იყო სახაზავით და ჯიბეში სტალინის სურათით. და აი ამაზე რას მეტყვით? სკოლაზე გეტყვით, რომ განათლების სამინისტრო არის გასაუქმებელი და კი მასწავლებლების აბსოლუტური უმრავლესობა არის გასაშვების სახლში. ხო, განათლების სისტემასთან მიმართებით ჩემი ხედვით თუ არ იცით, ხო, ჩემი ხედვა არის ეგეთი, რომ ეგ სისტემა არის დასანგრევი, სამინისტრო არის გასაუქმებელი, ჩვენ ხარჯავთ მილიარდებს ვასხამთ სისტემაში და მათ შორის ბიუჯეტიდანაც და შემდეგ ჯიბიდანაც ვამატებთ, რომელშიც დაგვყავს საკუთარი შვილები, სადაც ჩვენ შვილებს ასწავლიან ადამიანები, რომლებიც დღევანდელ ცხოვრებაში არიან ყველაზე წარუმატებლები. არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ მასწავლებლის პროფესია ამ ქვეყანაში არის ყველაზე დაბალანაზღაურებადი პროფესია და შესაბამისად იქ არიან ის ადამიანები, რომლებსაც უკეთესი ალტერნატივა არ გააჩნიათ და შეუძლებელია ადამიანები, რომლებიც დღევანდელ ცხოვრებაში არიან დაკარგულები, იმიტომ რომ სხვა სიტყვა არ არის, უფრო ზუსტად რო ასახავდეს ამას, მათ ჩვენი შვილები მოამზადონ ცხოვრებისთვის, რომელიც დადგება 15-20 წლის შემდეგ, როდესაც ჩვენ შვილებს მოუწევთ დამოუკიდებელი ცხოვრება. ეს არის სრული ნონსენსი, შეუძლებელია და არ შეიძლება ამას, ანუ საკუთარი შვილების დაჩლუნგებას ჩვენივე ჯიბიდან ვაფინანსებდეთ. მე არ ვიცი ამაზე უფრო დიდ ბოროტებას რაც შეიძლება ჩვენ ჩავდიოდეთ. მაგრამ არავის ეს არ აინტერესებს, იმიტომ რომ მასწავლებლები, რომლებიც ჯამში არიან, არ ვიცი 50-70,000 ადამიანი, არის სერიოზული პოლიტიკური რესურსი და არც ერთ პოლიტიკურ ძალას არასოდეს არ აწყობდა ამ ადამიანებთან ურთიერთობის გაფუჭება. სინამდვილეში ჩვენი განათლების სისტემა არის სოციალური დახმარების სისტემა ამ ადამიანებისთვის და მეტი არაფერი განათლებასთან არაბერი კავშირი იმას არ აქვს. სხვა პრობლემას რაც შეეხება სოფელთან დაკავშირებულს, ბევრი პრობლემები არის. საბოლოო ჯამში მე არ ვიცი, არაპოპულარული რაღაცა ვთქვა ეხაც, მაგრამ მე ის ჯერ არის ის, რომ გავაკიდე 1-2 წლეული და მოხდება სერიოზული მიგრაცია სოფლად ცხოვრების მოსახლეობის ურბანულ დასახლებებში. შეიძლება ეს არ იყოს მაინც და მაინც თბილისი, მაგრამ ურბანული დასახლებები იქნება. სოფლებში მოხდება მიწების გამსხვილება, იქ გაცილებით ნაკლები ადამიანი დარჩება და აგრობიზნესი, რასაც ჩვენ სოფლის მეურნეობას ვეძახით, ის განვითარდება. დანარჩენი ადამიანები სამუშაოს იპოვიან ურბანულ ნაწილში ამ ქვეყნის. ანუ მე მჯერა რომ ეს არის გზა, რომელიც გაიარა ბევრმა განვითარებულ ქვეყანამ, რომლებიც იწყებდნენ ეგრეთ წოდებული აგრარული ქვეყნიდან. ჩვენც ახლა მაგ გზაზე ვდგავარ და ბუნებრივად ესე მოხდება. აი და ხო რა გითხრათ, მე რო გითხრათ ახლა რომ ხარს დაუჭერო თქვენ სოფელში მომღერალთა ანსამბლი ფინანსდებოდეს ბიუჯეტიდან, არ დაუჭერ ეგეთ ამას ხარს.
არც თქვენ სოფელში და არც თბილისში არ უჭერ მხარს რომ რომელიმე ანსამბლი ან თეატრი ან ფეხბურთის გუნდი ან კალათბურთის გუნდი ან რამე ფინანსდებოდეს ჩვენი ჯიბეებიდან. მე რასაც უჭერ მხარს არის რომ გადასახადები იყოს დაბალი, ჩვენ ჯიბეში დაგვრჩეს მეტი ფული და შემდეგ ფეხბურთის ყურება თუ მოგვიდება, წავალ და ვიყიდით ბილეთს. თეატრის ყურება თუ მოგვიდება, წავალ და ვიყიდით ბილეთს. თუ იქნება საკმარისი რაოდენობა, ვინც იulis ფეხბურთზე და იყიდის ბილეთს, იარსებებს ფეხბურთის გუნდები. თუ იქნება საკმარისი რაოდენობა, რომლებიც იყიდიან ბილეთს და ივლიან თეატრში, იარსებებს თეატრები. თუ არ იქნება, ეს იქნება იმის მაჩვენებელი, რომ ჩვენ დღეს ამ ღარიბ ქვეყანაში ადამიანებს გვაქვს სხვა პრიორიტეტები და თეატრის ბილეთის ნაცვლად ფული გჭირდება იმისათვის, რომ შვილს უყიდოთ კიტრი და კინდერი პირობითად. და ეს არის დღეს ჩვენი პრიორიტეტი. და მაგ შემთხვევაში არ იარსებებს ის ფეხბურთის გუნდი და ის თეატრი. ეს არის ერთადერთი სწორი, ეკონომიკურად გამართლებული და მორალურად გამართლებული სისტემა, რომელიც შეიძლება გქონდეს. მადლობა. არაფერს, მადლობა. კი, თამელაპარაკე და მე. მე ისე და თქვენ გაძლევთ ეს. მე რა მაინც ვეღარ. კერძო პოლიციაზე წინაზე ვილაპარაკე. კერძო პოლიცია არის კარგი. ნებისმიერ შემთხვევაში ჯობია ჩვენთან არსებულ ცენტრალიზებულ სისტემას ჩანასახები ამ ქვეყანაში უკვე არსებობს, მაგალითად პირადი დაცვის სამსახური არსებობს, სადაც კერძო პოლიციის ერთი ფუნქცია შეიძლება იყოს. რაც შეიძლება მოხდეს, შეიძლება მან იმუშაოს როგორც სადაზღვეო სისტემა და რისკები, რომელიც არის დაკავშირებული მაგალითად უბანში კრიმინალთან და მსგავს რაღაცეებთან, ამისი შესაბამისი სერვისები ვიყიდო და მაგის შესაბამისი კომპანიები გაჩნდება თუ ამას სახელმწიფო დაუშვებს. უბრალოდ ეხლა ეს არის დაუშვებელი. არ მჯერა რომ ამის გაკეთება სწრაფად არის შესაძლებელი, მაგრამ ზოგადად გონია რომ საპოლიციო სერვისი როგორც ესეთი შეიძლება ბაზარზე თავისუფლად იყიდებოდეს, ისე როგორც იყიდება ვაშლი, პამიდორი და ნებისმიერი სხვა სერვისი. სწრაფად ამისი არ მჯერა, ამიტომ ეხლა ამ წუთში უფრო მხარს დაუჭერდი, ანუ მაგას უჭერ მხარს, მაგრამ არა პოლიტიკურად არ რეალურია ეგ სადმე გავიტანოთ. უფრო რეალური რაც არის ის რომ უბნის პოლიციის უფროსები იყოს არჩევითი, რომ უბნის პოლიციის უფროსებს კონდეს პირდაპირ პასუხისგებლობა მოქალაქეებთან და გზნობდნენ, რომ ისინი არიან ანგარიშვალდებული მოქალაქეებთან. და ასეთ შემთხვევაში პოლიცია ქუჩაში ვეღარ დაგხვდება დღამღამობით და ფოტოებს ვეღარ გადაგიღებდა, შეურაცხყოფას ვეღარ მოგეყენებდა, ვეღარ ითავხედებენ ისე როგორც ეხლა თავხედობენ. იმიტომ რომ მეორედ აღარ აიჩევ და მაგით დამთავრდება. კარგით. გამარჯობა. ძირითად პოლიტიკურ მიმართულებებში ყველაფერში გეთანხმებით. მაგრამ არის რაღაცეები, რაც მინდა უფრო ჩაგეკითხოთ. ანუ მაგალითად, მიწების პრივატიზაციასთან დაკავშირებით გეთანხმებით, რომ უნდა გადაეცეს მოქალაქეებს და შემდეგ ამ მოქალაქეებმა უნდა გადაწყვიტონ, უნდა გაყიდონ თუ არა, მაგრამ დღეს კანონში ანუ საერთოდ არ მიფიქრია მე ამაზე, სანამ გირჩი იტყოდა, რომ უნდა განსაზღვროთ ჩვენ სახელმწიფოს მიწები და ჩვენ საკუთრებაში უნდა იყოს. და დღეს როგორც ვიცი, კანონში არის ის რომ შეიძლება უცხოელებზეც მიწების მიყიდვა, ანუ პრივატიზაცია. და თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ეს ტექნიკურად? უნდა შეიცვალოს ეს კანონი და მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებზე უნდა შეიძლებოდეს პრივატიზაცია და კიდევ მაინტერესებს ტექნიკურად როგორი ფორმით უნდა მოხდეს პრივატიზაცია, ანუ რამდენიმე ფორმა ხო არსებობს ამ პრივატიზაციის და ანუ უნდა იყიდოს საქართველოს მოქალაქეებმა და ანუ ეს მაინტერესებს. აუ ტექნიკურად დღეს შესაძლებელია უცხოელმა იყიდოს, კონსტიტუციაში ჩანაწერი რომელიც გააკეთეს, რომელიც გძალავს უცხოელებზე მიყიდვას, უტოვებს ამ უფლებას მთავრობას. ანუ თუ მთავრობას ექნება სურვილი, მოიწოვე მთავრობის ხდომას და ნებისმიერ უცხოელს მიყიდიან რამდენიმე წელსაც უნდა ინდეს, რომელიც არის სახელმწიფოს ხელში. და პრინციპში უცხოელების ხელში თუ ხდება მიწები, ეს მიწები ხდება სწორედ სახელმწიფოს მხრიდან და არა კერძო პირების მხრიდან. კერძო პირების მხრიდან ძალიან ცოტა ხდება. თუმცა მე უცხოელებზე მიყიდვის პრობლემა არ მაქვს, როდესაც კერძო პირები ამას აკეთებენ. მაგრამ გონია რომ სამართლიანი იქნება, რომ ჯერ ეს მიწები დაუბრუნდეს საქართველოს მოქალაქეებს. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ამ ქვეყანაში ყველაფერი იყო კერძო, მანამ სანამ შემოვიდოდნენ ბოლშევიკები და საბჭოთა კავშირი გააკულაკებდა ადამიანებს. ამიტომ გონია რომ ისტორიული სამართლიანობის აღდგენა იქნება, თუ მიწები დაუბრუნდება მოქალაქეებს. გასაგებია რომ შეუძლებელია ჩვენ ახლა განსაზღვროთ ზიანი, რომელიც ცალკეულ ოჯახებს ან გვარებს მიადგა საბჭოთა კავშირის შექმნის შედეგად და ვის რამდენი წაართვეს იმდეს ვერ დაუბრუნდა, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მოქალაქეებს რომ დაუბრუნდეთ, მეტნაკლებად უფრო სამართლიანი იქნება ვიდრე დღევანდელი რეალობა. როგორ უნდა მოხდეს ამის ბევრი გზა შეიძლება არსებობდეს. მათ შორის არიან აქ ადამიანები ამ ქვეყანაში, რომლებიც ამაზე ძალიან ბევრი ხანია, ბევრი წლებია მუშაობენ. ვანო ჩხაიძე არის ერთ-ერთი Facebook-ზე შეგიძლიათ ნახოთ. მათ შორის პეტიციაც აქვს გაკეთებული და
დადიან და რაღაც ლექციებს კითხულობენ სხვადასხვა გზებზე და თვითონ ერთი გზა არის რომელსაც ჯერათ. მაგრამ პრივატიზაცია შეიძლება მოხდეს, საპრივატიზაციო ფული შეიძლება დაურიდეთ მოქალაქეებს, როგორც 90-იან წლებში მოხდა პრივატიზაცია, ოღონდ მაშინ ცხადია კორუფცია იყო და კორუფციის გარეშე შეიძლება მაგის გაკეთება. საპრივატიზაციო ფული შეიძლება შექმნა, რომელსაც გამოიყენებ მხოლოდ და მხოლოდ პრივატიზაციისთვის. ანუ მაგალითად თქვენ თითოეულ მოქალაქესო დაურიგდეს, არ ვიცი, 1000 საპრივატიზაციო ლარი, რომელიც არის ჩვეულებრივი საპრივატიზაციო ფული. და ამით შეიძლება მოახდინონ ადამიანებმა სხვადასხვა ტერიტორიების შეძენა. მათ შორის ცხადია გაჩნდება მეორადი ბაზარი, სადაც ეს საპრივატიზაციო ფული გაიყიდება ჩვეულებრივ ლარებზეც. ანუ თქვენ მაგალითად შეიძლება არ გქონდეთ სრული რომ რაღაც საკუთრება იყიდოთ და თქვენი საპრივატიზაციო ლარები გაყიდოთ და მიყიდოთ ვიღაცას. და ვიღაცას გქონდეს სრული რომ იყიდოს სადღაც, არ ვიცი, ტბა. და მე ის წავა და იყიდეს ეგრე ტბას. ანუ ტექნიკურად ეგეთი რაღაცები შესაძლებელია, მაგის გამოცდილება არსებობს. არაერთ ქვეყანას გაუკეთებია, შეიძლება მოხდეს ქაღალდის საპრივატიზაციო ფულის დარიგებითაც, როგორც 90-იანებში იყო, თუმცა დღევანდელ რეალობაში შეიძლება მოხდეს ელექტრონული ფულის გამოყენებითაც. ჩვენ მაგალითად გირს გვაქვს პროექტი, რომელიც დაახლოებით გავს რაღაცას გულისხმობს და კრიპტოვალუტის გამოყენებით ვაპირებთ მაგის გაკეთებას. ანუ სახელმწიფოსგან უნდა იყოს მოთხოვნა, რომ ეს სასოფლო-სამეურნეო მიწები უნდა გამოიყენოს ამ ქალაქთან, თუ თავისუფალი არის და შეუძლია რომ უბრალოდ მიაგდოს და კონდეს. კი, რა თქმა უნდა, ანუ ზოგადად გონია რომ ეს სტატუსი რო არსებობს კიდე სასოფლო-სამეურნეო მიწა და არასასოფლო-სამეურნეო მიწა გონია რომ სული სისულელეა დღევანდელ რეალობაში, თუმცა აუ ხალხი რომელსაც ჯერა მართლა გულწრფელად, მაგალითად არ ვიცი თუ არა, მაგრამ იუსტიციის მინისტრი ქალბატონ თეატოლუკიანს ჯერა რომ დაახლოებით 30 წელიწადში დედამიწაზე დაიწყება შიმშილი და ესა აქ მას რამდენიმე ფორუმზე ჩემთან ერთად, სადაც მე ვესწრებოდი ნათქვამი, შიმშილი დაიწყება, საჭველი აღარ იქნება საკმარისი და გადარჩებიან მხოლოდ ის ერები, რომლებსაც ექნებათ სასოფლო-სამეურნეო მიწები, სადაც რაღაცებს დათესავენ და მოიყვანენ. და ამის ჯერა გულწრფელად. ხო, ჩემს ეს არის სრული ბოდოა და თანამედროვე სამყაროში არ ვიცი თვალყურს ადევნებ თუ არა, მაგრამ დავით მარტივად შეგიძლიათ YouTube-ზე დაძებნოთ და ნახოთ მიწას, როგორც ეგეთი რაღაცა პროდუქტი, რომელზეც რაღაცა უნდა მოიყვანო, შინაარს კარგავს, იმიტომ რომ დაწყებულია უკვე ვერტიკალური ფერმებით დაწყებული და ჰიდროპონიკებით დამთავრებული საკვების შექმნა, მათ შორის არა მხოლოდ მცენარეული, არამედ ხორცის ტიპის ხორცის შემცველი საკვებისაც კი მომავალში აღარ იქნება დამოკიდებული იმ გზებზე, რა გზებითაც ჩვენ ამას დღეს ვაკეთებთ. ამიტომ არანაირი შინაარსი მაგას არ აქვს, რომ მიწა გქონდეს და იმას ვეძახოთ, რომ ეს არის სასოფლო-სამეურნეო და ამაზე არ შეიძლება სახლის აშენება. ან პირიქით რაღაცა ეს არის მიწა არასასოფლო-სამეურნეო და აქ არ შეიძლება რამის დათესვა. ჩვეულებრივი სიგიჟე არის ეს 21 საუკუნეში. ხო, ამიტომ კი, ანუ უნდა ყველაფერი გადავიდეს კერძო საკუთრებაში და ვისაც როგორ უნდა ისე გამოიყენოს მერე. Change mind არ გამოვიდა, იმიტომ რომ ჯაფარა პრეზიდენტად ვფიქრობ მე. მადლობა. გამარჯობა. ჩემი კითხვა მეტად ზოგადი არის, ანუ დღევანდელი სოციალური სივრციდან გამომდინარე, ანუ მეტად უმოძრაო არის და სტრუქტურულ განვითარებისთვის აუცილებელი არის სოციალური მხარდაჭერა, ოღონდ მასიური, ხო? და მე რასაც ვაკვირდები, ჩემი დაკვირვებიდან გამომდინარე, თქვენ დაუშვათ ხელმოწერებს როცა აგროვებდით, ანუ დაუშვათ მოსახლეობის პოპულაციის თან შედარებით საკმაოდ ნაკლები იყო გამოხმაურება და იმის მიუხედავად თუ რაში გეთანხმებიან გარკვეული პატარა სოციალური ჯგუფის წევრები, შეიძლება ამ ყველაფერს მოყვეს ის, რომ თქვენ უბრალოდ ვერ მოაგროვოთ შესაბამისი ხმა, რამდენად რაციონალურიც და სწორი არ უნდა იყოს თქვენი ხედვები კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. მე რაც მომისმენია მაგალითად ეს ეხებოდა ზედმეტად აქტუალურ თემას იყო ნარკოპოლიტიკა, რომელსაც აქტიურად ვაკვირდებოდი ხოლმე და საკმაოდ ვიზიარებდი, ანუ იმიტომ იყო შესაბამისი ცოდნა, მაგრამ იმასაც, ანუ იყო ის მომენტიც, როცა არ იყო შესაბამისი აღმქმელი რა. და ეს დიდი სოციალური მუხტი და დიდი სოციალური ნაწილი არის ისეთი ჯგუფი, რომლებიც არ არიან შესაბამისი აღმქმელები რა, უბრალოდ არ შეუძლიათ გაანალიზონ, თუნდაც როდესაც მიდიოდა უბრალოდ მარიხუანასთან დაკავშირებით საუბარი, თქვენი პარტიის წევრებმა პირდაპირ აჩვენეს რომელიღაც კვლევები კონკრეტულად ფორმულირებულ კითხვასთან დაკავშირებით, მაგრამ აი აბსოლუტურად ვერ გაიგეს უბრალოდ, ანუ ეს კვლევები ედოთ და ანუ იგივე ინფორმაციის მიწოდება ხდებოდა იმათ მხრიდან რა. კითხვა მდგომარეობს იმაში, რომ აი თქვენ რა გეგმები გაქვთ მაგასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ
თუ ვერ შეძლებთ ხმების შეგროვებას და ეს ინერტულ პოზიციაში მყოფი სოციალური სივრცე დარჩება ისე მაგ მდგომარეობაში, თქვენი ეს რამდენად სწორიც არ უნდა იყოს თქვენი მიმართულება, უბრალოდ განახორციელებელი შეიძლება დარჩეს რა. და ეგრე სიმბოლური სახე ქონდეს რა. მაგის ამჯერად საბოლოო ჯამში მეგობრებო ჩვენ მაინც ვანჯღრებთ რაღაც ამ თუნდაც ამ რაღაც დაჭაობებულ რეალობას და სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანის ყურადღებას მივიქცევთ კიდევ და გძელვადიანთ მე რისიჯერა არის ის რომ იმარჯვებს იდეები და ამიტომ ლაპარაკობთ რაც შეიძლება ბევრს და ცდილობთ რაც შეიძლება მეტად გავავრცელოთ ეს იდეები. რამდენად მოიტანს ეს ელექტორალურ წარმატებას თუნდაც ამარჩევნების შემთხვევაში არ ვიცი, მაგრამ ჩვენთვის არჩევნებიც და პოლიტიკაც საბოლოო ჯამში ინსტრუმენტებია იმისათვის, რომ ვიბრძოლოთ ჩვენი რა იდეებისაც ვჯერა იმ იდეებისთვის და ეს სისტემა მათ შორის, თუნდაც საარჩევნო და პოლიტიკური სისტემა, რომელიც ამ ქვეყანაში არის, გვაძლევს სხვადასხვა საშუალებებს, ინსტრუმენტებს იმისათვის, რომ რაღაცეები შევცვალოთ. მაგალითად, ეხლა ოდში გვაქვს ფესტივალი დაანონსებული, ხო, ლეგალიზაციის ფესტივალი. ანუ რეალურად ჩვენ რასაც ვაკეთებთ ახლა არის ის, რომ გავიარეთ რაღაცა სახელმწიფოს რაღაცა იდიოტური პროცედურები და მივახციეთ იმას, რომ სახელმწიფო მე პირადად მაღიარებს როგორც საპრეზიდენტო კანდიდატს და მათ შორის მაქვს რაღაცა ტიპის იმუნიტეტი. და ახლა ნაცვლად იმისა, რომ რაღაც არჩევნებს დაველოდოთ, ვცდილობთ, რომ ეს რაღაცა რადგან ფეხი სადღაცა ჩავდგი და სახელმწიფომ რაღაცა ინსტრუმენტი მოგცა, ეს ინსტრუმენტი გამოვიყენოთ იმისათვის, რომ რაღაცა კონკრეტულად შევცვალოთ და მათ შორის ამ ფესტივალის აზრიც ეს არის, რომ იქ კონკრეტული რაღაცა მეტი თავისუფლება მოვიპოვოთ, რაღაცა გავიმარჯვოთ რაღაცა ერთი კონკრეტული მიმართულებით, იმიტომ რომ გამოვიყენოთ ეს რაღაცა. ანუ ესე უყურებთ ჩვენ ამას, ამის თქმა მინდა. პარტია იქნება თუ პოლიტიკა იქნება თუ არჩევნები იქნება თუ და ჩვენ გვაქვს კიდე არასამთავრობო ორგანიზაციაც ვართ და რელიგიაც ვართ და ეხა კიდე კომერციულ ორგანიზაციას ვაფუძნებთ და სკოლასაც ვაკეთებთ. ყველაფერ ამას ვაკეთებთ, იმიტომ რომ კონკრეტული მიმართულებით რაღაცა საომარი რო გვაქვს, რომელიც უფრო გამოგვადგება იმ ფორმას ვიღებთ და იმ ფორმით ვიბრძვით და ხო, რა ვიცი, არჩევნებს რამდენად მოვიგებთ, არ ვიცი, მაგრამ რაღაცებს რო ვიგებთ ფაქტია. ოთოში მე ვგზნობ რო ვიგებთ რა. მე გვარის ბოლოს არჩევნებსაც მოვიგებთ, ეხლა არ ვიცი, ეს იქნება თუ შემდეგ იქნება, მაგრამ ბოლოს გონია რომ არჩევნებსაც მოვიგებთ. კი. მადლობა კითხვისთვის. მადლობთ. ნუ, ჩაის ვერ დაგიდო, მაგრამ წყალს დაგიდო. მადლობა. გამარჯობა, მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ აქ მოხვედით და გველაპარაკებით. საერთოდ ჩემი აზრით კარგი წამოწყება და კარგი იქნება თუ ქართულ პოლიტიკაში ესეთი ის დაიდერგება პრაქტიკაში. და სხვა კანდიდატების თუ გამოვლენ და ესე პირისპირ დაგვიჯდებიან და დაგველაპარაკებიან და უპასუხებენ ჩვენ კითხვებს, კარგი იქნება, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ხალხს ბევრი კითხვა გვაქვს მათთანაც და კი გასაგებია რომ რთულია ესე დაელაპარაკო ხალხს, მაგრამ გადააბიჯონ საკუთარ თავს, საკუთარ შიშებს და გამოვიდნენ და გველაპარაკონ. უპასუხონ ჩვენ კითხვებს, ჩემი აზრით კარგი იქნება. ეხლა რაც შეეხება კითხვასაც თქვენთან მაქვს. ანუ როგორც ვიცი, თქვენ არ ხართ იმის მოხრე, რომ მოქალაქეობის გაცემა გაადვილდეს სხვა უცხოელებზე. მაგრამ ამავე დროს ხარს უჭერთ, რომ ბინადრობის უფლების გაცემა იყოს გაადვილებული და დაურიგოთ რა, ნებისმიერს ვინც კრიმინალი არ არის და პატიოსანი მოქალაქეა. მაგრამ ეს არ გამოიწვევს საფრთხეს, რომ დაუშვათ 10 წელი რომ გავა და ისინი მერე მოქალაქეობასაც ჩვეულებრივ უპრობლემოდ მიიღებენ და ექნებათ პოლიტიკური ძალა ქვეყანაში. საფრთხეს არ გამოიწვევს, რომ მოვლენ დაუშვათ მუსულმანები ბევრი, რომელსაც თავიანთ ქვეყანაში შარიათის კანონები აქვს, მე იმათ საქართველოში პოლიტიკური ძალაც ექნებათ და რაღაცები ძალიან ცუდად შეცვია ქვეყანაში. არ მე მაგისი არ მჯერა, ეხლა რომ აქ ჩამოვა ბევრი არაბი, საუდის არაბეთიდან და საქართველოში ესწრება შარათის დამყარებას. მაგისი არ მჯერა, არც მოქალაქეობას არ მიიღებენ, ანუ აქ თუ აბანემები თუ ჩამოდიან უბრალოდ აქ იმისათვის, რომ იმუშაონ და რაღაცა კეთილსინდისიერი ხალხი არიან, ოჯახი შენახვა უნდათ, მაგაში პრობლემას ვერ ხედავ და მოქალაქეობა რატო უნდა მივცეთ, ეგ არ მეს. მოქალაქეობა გჭირდება ჩვენ, მათ შორის პოლიტიკური გადაწყვეტების მიღება უნდა იყოს ჩვენ ხელში, ანუ თავარი რაც ჩემი აზრით ჩვენ უნდა გავყიდოთ, ვახო ამბობს ხოლმე ამას ხშირად მეგრელიშვილი, ეს არის სწორი წესრიგი, ანუ ჩვენ როგორც ქვეყანამ უნდა გავყიდოთ სწორი წესრიგი და ეს სწორი წესრიგი უნდა დავამყაროთ ჩვენ, ვინც ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები. ამის იქით, ვისაც უნდა ჩამოვიდეს, რაც უნდა აკეთოს, იცხოვროს, არავის არაფერს არ ვერჩით, მათ შორის არც გონია რომ სწორი იყოს რაიმე ფორმით დისკრიმინაცია თუნდაც რელიგიური ნიშნით, არ რაიმე სხვა ნიშნით.
მაგრამ წესრიგს ვამყარებთ ჩვენ და ჩვენ ვართ ის ხალხი, ვინც ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და ვინც უნდა მივიღოთ პოლიტიკური გადაწყვეტილებები იმასთან დაკავშირებით, როგორი ქვეყანა ვართ ჩვენ, რანაირად ვცხოვრობთ აქ, რა წესებით ვცხოვრობთ. დანარჩენი ვინც ამ წესებს დაემორჩილება, შემოვიდეს იცხოვროს აპრობლემაა. მაგრამ მოქალაქეობა რატო უნდა მივცეთ? ეგ არ მესმის ამ. კი, შეიძლება ქონდეს რაღაცა კითხვები, რა შემთხვევაში ვაძლევთ მოქალაქეობას, მაგრამ მომხრე არა ვარ, უბრალოდ მოქალაქეობა ვარიგოთ. ხო, მაგის მომხრე არა. არა, ისოც შემოვიდეს კეთილსინდისელი ადამიანი აქ იცხოვროს, იმუშაოს, ოჯახი შეინახოს, მაგაში პრობლემა საერთოდ არ ხედავ, ჩვენთვისაც კარგია და იმათვისაც კარგია. ჩვენ ვართ, რო გესმოდეთ, ჩვენ ვართ 3.700.000 ადამიანი. მაგრამ ერთ-ერთი თემა, რომელზეც ჩვენ გვაგინებდნენ, იყო ის, რომ რატო უნდა აღმოჩნდეთ ჩვენ უმცირესობაშიო. ოღონდ ამ შემთხვევაში მოქალაქეები უმცირესობაში კი არ გულისხმობოდა, რომ მოქალაქეები ჩვენ ვიქნებით, უბრალოდ რაოდენობა მოსახლეობის იქნება უფრო მეტი. და მათ შორის შეიძლება კი 3.700.000 ვინც ახლა აქვს ხოლმე მოქალაქე აღმოჩნდეთ უმცირესობაში. 3.700.000 არის ძალიან პატარა ბაზარი. ანუ თქვენ რომ წარმოიდგინოთ ნებისმიერი დიდი კომპანია რომელიც შეიძლება შემოვიდეს საქართველოში და აქ მოვიდეს ბიზნესის დაწყება, პირველ რიგში რასაც უყურებს არის ის რამხელა არის გასაღების ბაზარი. და 3.700.000 ღარიბი მოქალაქე არის ძალიან ცუდი ბაზარი. ანუ არ ვიცი ხო Toyota-ს რომ მოუნდეს ქარხნის გაკეთება, სადაც Toyota-ს გამოუშვებს სხვადასხვა მანქანებს, საქართველოში არ გააკეთებს. გააკეთებს თურქეთში. იმიტომ რომ რამდენიმე 10 მილიონი და ჩვენზე მდიდრები არიან, ხო? ანუ რაოდენობას აქვს მნიშვნელობა. რამდენი ვართ და რამდენად შეძლებულები ვართ და რაც მეტი ადამიანი იქნება ამ ტერიტორიაზე, ფულის დამხარჯავი და რაღაცების ყიდველი, დიდი შანსია რომ აქ მეტი ფული ჩაიდოს და რაც საბოლოო ჯამში ჩვენთვისაც კარგია. ოღონდ კიდევ იმერებ ეს არნიშნავს რომ ყველა მოქალაქე უნდა იყოს. მოქალაქეები უნდა ვიყოთ ჩვენ უნდა შევქმნათ ეს წესრიგი, მაგრამ ვინმე წესიერ ხალხს თუ აქ უნდა ჩვენთან ერთად ცხოვრება, რა პრობლემაა? მე მაგაში საერთოდ ვერ ხედავ პრობლემას ვერანაირს. არ არსებობს იმის საფრთხე რომ მაგალითად ეკონომიკურად ეს მომგებიანი არ იყოს, იმიტომ რომ ღარიბი ხალხი მოვიდეს აქ ჩვენ ქვეყანაში უფრო უკეთესად იგრძნოს თავი და ნაკლები ინვესტორი მოვიდეს და ესეთი კანონი რომ დავაწესოს დაუშვათ რომ ვინც ჩადებს რაღაც გარკვეულ ფულს საქართველოში, ვინც ინვესტიციებს ჩადებს, შემოუშვათ ასეთი ხალხი და დანარჩენებზე რაღაც რავი წესები, რეგულაციები რომ დავაწესოთ, ეკონომიკურად უფრო კარგი ხო არ იქნება. რაღაც ფილტრი შეიძლება დავაყენოთ, მაგრამ მე რაღაც რთული ფილტრების მომხრე არა ვარ, გულწრფელი რო ვიყო. ანუ მიგრაციის ერთ-ერთი ტენდენცია ზოგადად დედამიწაზე არის ის, რომ ადამიანები დაბალ განვითარებული ეკონომიკური ქვეყნებიდან მიდიან მაღალ განვითარებულ ეკონომიკურ ქვეყნებში. ამის გამოა რომ ცხადია ჩვენთან უფრო მეტად შემოდიან უფრო ღარიბი ადამიანები, ისე როგორც საქართველოსდან ადამიანები მიდიან უფრო მდიდარ ქვეყნებში. ანუ როგორც ქართველები მიდიან სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებში, ისე საქართველოში მოდიან შედარებით ღარიბი ქვეყნებიდან. ანუ ვიღაცა რომ ჩამოდის აქ ღარიბი ქვეყნიდან, მისთვის მიუხედავად იმისა, ჩვენ როგორ არ უნდა მოგწონდეს ამ ქვეყანაში სოციალურ-ეკონომიკური რეალობა და როგორ უკეთესი არ უნდა გვინდოდეს, მათთვის აქ არის შესაძლებლობების რაღაცა ფანტასტიკური ისა სპექტრი, იმდენი შესაძლებლობა აქვს, რომ წარმოუდგენ, იმიტომ რომ უკან იმ ქვეყნებში სადაც იქიდან მოდიან, იქ საერთოდ არანაირი შესაძლებლობა არ არის. ის როგორც საქართველოსდან ადამიანი რომ მიდის ჩადის ამერიკაში ან არის რომელიმე ევროპულ ქვეყანაში, იქ ხედავს უამრავ შესაძლებლობებს, იმიტომ რომ ბევრად უფრო მდიდარი ქვეყანა არის. და ეს არის რეალობა და ან გონია რომ სწორი იყოს, რომ ჩვენ კიდევ ვიმეორებ თუ კეთილსინდისიერ ადამიანებზე არის საუბარი, სწორი იყოს რომ მათ თამაში ხელი შეუშალოთ. ზუსტად ისეთი არასწორი იქნება როგორც განვითარებულმა ქვეყნებმა რომ შეუშალონ საქართველოსდან ჩვენი მოქალაქეების იქ გასვლას და საქართველოში ოჯახების ძალიან დიდი რაოდენობა სწორედ ისეთი ქართველები ინახავენ, რომელიც საზღვარგარეთ მუშაობენ. ხო კარგია ჩვენთვის და ესევე კარგია ვიღაცა რომ შემოდის აქ მუშაობს და თავის ოჯახს ინახავს სადღაც იქ და ხო არ მგონია რომ ეს სწორი იყოს ან მორალურად გამართლებული იყოს. ევროკავშირის ქვეყნებში მაგალითად ქართველები რომ მედიან ხოლმე რაღაც 3 თვით გადადიან როგორც ვიცი და არ აქვთ უფლება რომ ესე თავისუფლები არ არიან და მსგავსი რა კარგია მე ხო და მაინც აი ჩვენ სამართლიანები ვიქნებით რომ დაუშვათ ჩვენ არ შეგვიძლია დედამიწაზე ყველგან სიარული და დანარჩენ თელ დედამიწაზე უპრობლემო შეეძლო საქართველოში შემოსვლა. რამდენად სამართლიანი იქნება ისევ ჩვენი თავისთვის ესეთი ლიბერალური მიდგომა. ჩემი სამართლიანი იქნება. მე არ გონია რომ სამართლიანი იყოს კეთილსინდისიერ ქართველებს რო უშლის ევროკავშირის ომი რაღაცა ქვეყანა იქ შესვლას. არ გონია, ცუდად იქცევიან. თუ კრიმინალზე ლაპარაკი, ოკეი, თუ ტერორიზმზე ლაპარაკი, ოკეი, მესმის, მაგრამ კეთილსინდისიერ საქართველოს მოქალაქეებს უნდა ქონდეთ თავისუფალი გადაადგილების უფლება დედამიწის ნებისმიერ წერტილში. და ყველა ქვეყანა, რომელიც ამაში ხელს შეუშლის ნებისმიერ კეთილსინდისიერ ქართველს, არის უსინდისო ქვეყანა. ჩემი აზრი არის ეგეთი. კარგით, მადლობა პასუხისთვის. სამივე კითხვაზე კარგი პასუხი გამეცით. ჯაფარა პრეზიდენტად. გამარჯობა კიდევ ერთხელ. ზურა ეხა რამდენიმეჯერ მოვისმინეთ იმიგრაციასთან და ანტიიმიგრაციასთან დაკავშირებით საკითხი, ან პრობლემები აქ დისკუსიის დროს.
საერთოდ მემარჯვენე ლიბერალები სხვადასხვა არგუმენტები არსებობს იმიგრაციასთან დაკავშირებით. მემარჯვენე ლიბერალებს მათ შორის მახსოვს კახაბენ დუგიძეც მოყავდა ანუ სინგაპურის მაგალითი, რომელიც არის ერთ-ერთი წარმატებული ქვეყანა მსოფლიოში. და იძახდა რომ აი სინგაპური ისეთ დიდარი გახდა რომ გაასწრო ამერიკის შეერთებულ შტატებსაც მშპ-ი ერთსულ მოსახლეზე. მართლაც ესე არის. მაგრამ შევხედოთ მეორე მხრივ, ანუ კონსერვატორებს მოყავთ დღევანდელი ევროპის მაგალითი. დღეს შევხედავთ ხო ევროპაში მაგალითად იტალიაში, ავსტრიაში, გერმანიაში არის far right, ეგრეთ წოდებული far right პარტიები ხვდებიან უკვე პარლამენტში, ნუ ადგილობრივ წარმომადგენლობით ორგანოებში. და ეს ჩემი აზრით ილუზიას უქმნის იმ ქართულ კონსერვატორებს, რომ თითქოს ის ხალხი შეწუხდა იმიგრანტები და ამიტომ არის რომ ესეთი პარტიები მოდიან ხელისუფლებაში. და ხშირად მოყავთ მაგალითად ესეთი ევროპის მაგალითები, რომ აი ნახეთ, ევროპას შეწუხდა იმიგრანტები და ჩვენ კიდე ჭკუა არა გვაქვს, რო ვიძახით, რომ აი ამდენი იმიგრანტი უნდა შემოვიდეს საქართველოში, მიწა უნდა შეისყიდონ და ასე შემდეგ. და მაგერ შემდეგ ისა კიდე ერთი მაგალითი არის, რომ ბრიტანეთი ემზადება ბრექსიტისთვის და ლეპენი მეორე კანდიდატი იყო როგორც კონსერვატორი საფრანგეთში პრეზიდენტობის. და აი ამ არგუმენტს რა პასუხს გაასცემ იმ კონსერვატორებს, რომლებსაც დღევანდელი ევროპის მაგალითი მოყავთ და ევროპის far right პარტიების მაგალითი მოყავთ. რთული კითხვა. მე მგონია რომ მთავარი პრობლემა ევროკავშირში იყო წლების განმავლობაში ეს რწმენა ეგრეთ წოდებული მულტიკულტურალიზმის, რაც გულისხმობდა იმას, რომ შეიძლება სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩასულიყვნენ ადამიანები და ეცხოვრათ ევროპის ქვეყნებში და მათ შორის ეცხოვრათ ისე, როგორც მათ წარმოედგინათ, რომ არის სწორი. მათ შორის აი ბრიტანეთში იყო შემთხვევები, როდესაც მუსლიმი თემის სხვადასხვა წარმომადგენლები ითხოვდნენ, რომ ბრიტანეთს ეღიარებინა შარიათის კანონები, ისინი იძახდნენ, რომ ეს არის ჩვენი კულტურა და ჩვენ ესე გვინდა ვიცხოვროთ და სახელმწიფო ამაში არ ჩაერიოს. აქ მგონია, რომ პრობლემა იყო ამაში. როდესაც მე წეგან ვამბობდი, რომ ჩვენი წესრიგი უნდა შევთავაზოთ, ეს წესრიგი მათ შორის გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი რაღაცა წესები და ამ წესს თუ შემოდიხარ და აქ ცხოვრობ, ამ წესებით ცხოვრობ. და ხო, მოგიწევს მათ შორის რაღაც შევა მოგიწევს რაღაც საკუთარ რაღაცა კულტურულ რაღაცა, არ ვიცი, თავისებურებებზე, რბილად რო ვთქვა თავისებურებებზე უარის თქმა, იმიტომ რომ აქ არის ქვეყანა, სადაც ადამიანების უცნაურებს პატივს სცემენ. ხო, თუ ესე მივუდგები, მგონია რომ მოხდება ეგეთი ტიპის პრობლემების პრევენცია, რომელიც ევროპაში არის. ევროპაში უბრალოდ შეუშვეს ესე ყველა, მიცეს უფლება და საშუალება, რომ რაღაცა როგორც თვითონ წარმოედგინათ, რომ იყოს სწორი, ისე ეცხოვრა და ეხა გაუშვათ პრობლემები და ეხა იძახია, რომ ცალკე მერკელი და ცალკე მანამდე სარკოზი იყო კიდე რომ მულტიკულტურალიზმა არ გაამართლაო. ხო, ესე წარმომიდგენია, რომ რაღაც ჩვენ გვექნება ჩვენი წესრიგი, რომელსაც ჩვენ შევთავაზეთ. ამ წესებში თუ ჯდება და არის კეთილსინდისიერი მოქალაქე, მაშინ ოკეი, შეუძლია შემოვიდეს და იცხოვროს და იმუშაოს და რაც უნდა ისაკეთოს. სხვა მხრივ, ხო, რავი, სხვა მხრივ პრობლემას ვერ ვხედავ. ამ გონია რომ ანუ წლების წინ დაუშვეს შეცდომა, როცა მიუშვეს ისე როგორც მიუშვეს და მე აღიარეს, რომ არ გაამართლა მულტიკულტურალიზმი. მულტიკულტურალიზმი იმ გაგებით, რომ ადამიანებს სხვადასხვა კულტურებიდან მოვიდა და სხვადასხვა რაღაცა თავისებურება გაქვს, ეს ყველაფერი ოკეი არის, მაგრამ ხო, ამის ნაწილი ვერ იქნება ის, რომ თქვა, რომ რაღაცა ჩემ კულტურაში, არ ვიცი, 11 წლის გოგოებს ათხოვებენ, ან არ ვიცი, რაღაცა საშინელებას უშვებიან და მსგავსი რაღაცები ძალით ათხოვებენ და ეგეთი რაღაცები. ხო, ეგეთი რაღაცების მე ამჯერა. მე მჯერა, რომ ჩვენ უნდა ქონდეს ჩვენი სწორი წესრიგი, სადაც ადამიანის უფლებები არის დაცული, ოღონდ სწორი გაგებით ადამიანის უფლებები და ამ შემთხვევაში გონია, რომ ეგეთ პრობლემებს თავიდან ავიცილებთ რა. და ერთი კითხვაც კიდევ თუ შეიძლება თქვენ ძახით რომ საქართველოში უნდა იყოს ისეთი მაგარი თავდაცვა რომ რუსეთს კონდეს დასაფიქრებელი საბაბი რომ აღარ უნდოდეს ჩვენთვის ჩვენ ქვეყანაში ტანკების შემოსვლა. ანუ ეს ვერასდროს ვერ მოხდება რომ იმდენი დაფინანსება კონდეს ჩვენ თავდაცვაში რამდენიც რუსეთს აქვს, იმიტომ რომ რუსეთი არის უზარმაზარი ქვეყანა და ძალიან დიდი კაპიტალი აქვს. მაგრამ უნდა დადგეს ერთი მომენტი, როდესაც რუსეთი დაფიქრდება რომ მოდი არღირს საქართველოში შეჭრა და მისი ოკუპაცია, იმიტომ რომ ძალიან დიდი წინააღმდეგობა დაგვრჩება. და ანუ თქვენი ძახით რომ თუ გადასახადებიდან მარტო დღგ-ს და აქციის დავტოვებთ რანაირად შევქმნით გრძელვადიან პერსპექტივაში
საფუძვლიან თავდაცვას და ძლიერ თავდაცვას, იმიტომ რომ ანუ მე როგორც მახსოვს, საშემოსავლო გადასახადი, მოგების გადასახადი ან მნიშვნელოვანი ნაწილია ბიუჯეტის და მნიშვნელოვნად ავსებს ბიუჯეტს და ესენი თუ გავაუქმეთ, რამდენად მივიღებთ მაგარ თავდაცვას და თუ დაუშვად მივიღეთ როგორ ვაპირებთ კორუფციის განკონტროლებას, იმიტომ რომ ვიცით რომ თავდაცვა არის ყველაზე დიდი ბიუროკრატია და თუ ბევრი ფული დავხარჯეთ, უფრო გაიზრდება ბიუროკრატია. საშემოსავლო მოგების გადასახადი ახლა რომ გავაუქმოთ დღესვე იქნება დაახლოებით საღა ჩავალთ დაახლოებით 2000 ეხლა არის 2000 რამდენიმე წელი 2018 ხო? ჩავალთ 2013 წლის ბიუჯეტზე დაახლოებით. 2013 წელს ბიუჯეტის ქონდა სახელმწიფოს, ის ბიუჯეტი გვექნება ახლა. რავი, რამე განსხვავებას პრინციპულს ხედავთ, ახლა 2013 წელს რასაც აკეთებდა სახელმწიფო, ახლა რამე კრამიტებს ვამტრევთ თუ რა შეშებით 5 წლის შემდეგ, ხო? არაფერი არ მოხდება. 2013 წელს ბიუჯეტით როგორც ვარსებოდით, ისე ვიარსებთ 2013 წლის ბიუჯეტით ორივე გადასახადი რომ ახლა გავაუქმოთ. არანაირი პრობლემა მაგ ხრივ არ იქნება და არაფერი რადიკალურად არ შეიცვლება. რაც შეეხება რუსეთთან მიმართებაში თავდაცვას, რუსეთს ჩვენზე გაცდებით მეტი დიდი ბიუჯეტი აქვს, მე მგონი სადღაც 60 მილიარდი აქვს ახლა, თუ სწორად მახსოვს, მაგრამ რუსეთი არის დიდი ქვეყანა და პრობლემები აქვს ძალიან ბევრი და შესაბამისად თელ თავის რესურსს საქართველოზე ვერ გადმოისვრის, ეს ერთი. რუსეთი არის კორუმპირებული ქვეყანა, კორუფცია ჭამს ყველაფერს და მათ შორის თავდაცვაში სერიოზული კორუფცია, ამიტომ იქ ხარჯები, ფული არ იხარჯება ეფექტურად როგორც იხარჯება ნაკლებად კორუმპირებულ ქვეყნებში, ანუ ეგეც მნიშვნელოვანი ფაქტი არის და მესამე ჩვენი მიზანი ხო არ არის თავდაცვისთვის, რომ ჩვენ შეტევაზე გადავიდეთ რაღაც ტერიტორიები დავიღოთ. ჩვენი მიზანი არის ის, რომ რუსეთის სახმელეთო საზღვარი რა პერიმეტრზეც არსებობს, იმ პერიმეტრზე ჩვენთვის თავში ხელის წამორტყმა, სამხედრო აგრესია საქართველოს წინააღმდეგ, რუსეთს უჯდებოდეს უფრო ძვირი, ვიდრე რომელიმე სხვა იგივე საზღვარზე რო ესაზღვრება რომელიმე სხვა ქვეყნისთვის თავში წამორტყმა. და ხო, ჩვენ მიზანი არის ეგ, რომ ჩვენთან დაждდეს ძვირი და ჩვენზე იაფი დაждდეს, არ ვიცი, წამოარტყას მონღოლეთს ან წამოარტყას, ვისაც უნდა იმას წამოარტყას, ბელორუსს წამოარტყას, იმათმა მიხედონ თავის თავს, მაგრამ ჩვენთან უნდა დაждდეს იმათთან შედარებით ძვირი, რომ იმათზე იფიქროს და ჩვენზე არ იფიქროს. ეხლა ჩვენ ვართ დაჩმორებულ მდგომარეობაში და ჩვენზე თავზე წამოარტყვა შედარებით არის უფრო იაფი. და ამიტომ გვაქვს ის პრობლემები, რა პრობლემებიც გვაქვს. ხო, ანუ ეს არის ჩემი ხედვა. კორუფციასაც შეეხება ნებისმიერ შემთხვევაში ხარჯებს თუ შევამციროთ და საკონტროლო და რომ დასაკვირვებელი წერტილების რაოდენობა რაც უფრო ნაკლები იქნება, მით უფრო მეტი შანსია რომ კორუფცია არ გაგვეპაროს. ანუ თუ აქამდე ვაკვირდებოდით 19 სამინისტროს, ეხლა ვაკვირდებით 11-ს მე მგონი, 11 დატოვეს ხო მგონი. ხო, კიდე თუ შევამცირებთ სამინისტროების რაოდენობას და შევამცირებთ ზოგადად ხარჯებს, რაც უფრო ცოტა ფულს დავხარჯავთ და რაც უფრო ცოტა იქნება ეს ხარჯის წერტილები, მით უფრო დიდი ლუპით შეგვიძლია დავაკვირდეთ და ვნახოთ რომ არ მოიპარო. ხო, ამიტომ ამ ხრივ კორუფციაც შემცირდება. ანუ მე კონკრეტულად თავდაცვის სისტემაში გეკითხებოდი, ანუ თავდაცვის სისტემის კონტექსტში. ეხლა ჩვენ გვაქვს დაახლოებით 700 მილიონი და ხო, 800 მილიონი დაფინანსება თავდაცვის. ეხლა რომ გაუტოლდეთ აზერბაიჯანის ლეველს, დონეს და თქვა ხარჯავდეთ 3 მილიარდს შესაბამისად უფრო ანუ რაც უფრო მეტი ფულია, მით უფრო მეტი შანსია კორუფციის, ხო? ესე არის. და ანუ რაც უფრო მეტ ფულს ხარჯავ, მით უფრო მეტი კადრები იქნება და უფრო დიდი ბიუროკრატია შეიქმნება და ანუ თავდაცვის სფეროში გეკითხებოდი, რატო ანუ როგორ უნდა მოხდეს კორუფციის პრევენცია, თორე გასაგებია სხვა სამინისტროებს რომ გავაუქმეთ, იმის ფონზე შემცირდება კორუფცია. უბრალოდ აი თავდაცვაში შეიძლება შეიქმნას რა, ანუ მაგას. ხო, თავდაცვაში ერთ-ერთი სპეციფიკა ის არის, რომ რაღაცა ტიპის ხარჯები გექნება, რომელიც იქნება გასაიდუმლოებული. თორე სხვა მხრივ ჩვეულებრივ ხარჯები გაქვს, ეხლა რასაც ხარჯავთ, იმ ხარჯების უდიდესი ნაწილი მიდის ჩვეულებრივ თანამშრომლობის ხელფასებზე და ძალიან პატარა ნაწილი მიდის რაღაც გადაიარაღებაზე და რაღაც ახალი რაღაცების შეძენაზე. ანუ ისაც მიდის ხელფასებზე და ეგეთი ხარჯები შედარებით ადვილი გასაკონტროლებელია, რომ რაღაც გაყალბება არ მოხდეს და კვტარისულები არ ყავდეს ჯარში, როგორც კვტარისულები შევეყავდეს პენსიონერებში და ვიღაცა აქედან ფულს იპარავდეს, მაგის გაკონტროლება შედარებით მარტივია, თან თუ ელექტრონულად გააკეთებ მაგ ყველაფერს და რაც შეეხება ხარჯებს, რომელიც ისეთია მაგალითად ინფრასტრუქტურული ხარჯები ან რაღაც ამუნიციის შესყიდვა რაღაცა მსგავსია, რავი, მაქსიმალურად გამჭვირვალე უნდა იყოს. დარჩება ერთადერთი ნაწილი, სადაც შეიძლება საფრთხე იყოს, ეს არის საიდუმლო შესყიდვები და ნუ მავრი ეგ ზოგადად რთული თემა არის ყოველთვის ყველგან, მაგრამ ნუ აქ ჩვენ გვაქვს რაღაცა მექანიზმები, მაგალითად ნდობის ჯგუფი არსებობს პარლამენტში, სადაც ოპოზიციიდანაც არიან ხალხი და პოზიციიდანაც და პრინციპში ის უნდა აკონტროლებდეს, რომ ეგეთი საიდუმლო ხარჯებში რაღაცას არ იპარავდეს. რავი, სამოქალაქო საზოგადოება უნდა იყოს აქტიური და ეგ გამოსავალი სხვა უფრო ისეთი იდეალური
წამალი მე არ მაქვს, არ ვიცი, რეცეპტი არ მაქვს. და ბოლო კითხვა, ან ფიქრობ თუ არა, რომ უკეთესი იქნება, რომ თავდაცვის მინისტრი იყოს სამხედრო პირი და არა სამოქალაქო პირი? ჩემი სამოქალაქო უნდა იყოს, მაინც საბოლოო ჯამში, რომ პოლიტიკას განსაზღვრავდეს, ხო, მე მგონია, რომ გენშტაბის უფროსი ან გენშტაბი გჭირდება კარგი უცხოელების. არის მადლობა თქვენ. გამარჯობა. ესე იგი ეს რაღაცა მაინტერესებს, ამ დაზუსტება მინდა უფრო. ეხლა ხანს გავიდა და მე მგონი გვერდზეც გავაზიარე, თავისუფალი რადიოს პოსტი იყო საპრეზიდენტო დაპირებების სკანერი. და არჩევდნენ, ანუ რისი უფლება აქვს თუ არა, რასაც პირდებიან ხალხს. თქვენზეც იყო იგივე რაღაცა, რომ არ შეუძლია პრეზიდენტს მოკლედ ყველა კანონს დაადოს ვეტო და პარლამენტთან მით უმეტეს უმრავლესობა თუ ქართული ოცნების არის და ამ ვეტოს მაინც დაძლევენ, ამდენად ლეგიტიმურია იგივე ყველა ისეთი კანონის შეჩერება და როგორ აპირებ ამასთან ბრძოლას. ანუ თუ დაადებ ვეტოს, ისევ უმრავლესობა გაიმარჯვებს, გაიტანენ ისევ ამას და ანუ ესე სანამ შეიძლება რომ გაგრძელდეს. ანუ ამდენად რეალურად შეიძლება იმ კანონების შეჩერება, რის შეჩერებაც გინდა შენ მეტი თავისუფლებისთვის. კი, ანუ დაპირება მარტო ვეტოს დადებას არ გულისხმობს ჩემი მხრიდან, გულისხმობს რომ მე თვითონ წავალ პარლამენტში და მე თვითონ დავიცავ ჩემ ვეტოს. ანუ ვეტოს დადება არ ნიშნავს იმას, რომ უარყოფ კანონს, ვეტოს დადება ნიშნავს, რომ რაღაც ალტერნატიულ წინადადებას თავაზობ, რომელთაც მე მიდიხარ პარლამენტში და იცავ ალტერნატიულ წინადადებას. უბრალოდ აქამდე ამას აკეთებდნენ ყოველთვის პრეზიდენტის წარმომადგენლები და ჩემი დაპირება გულისხმობს, რომ მე თვითონ ვივლი და მე თვითონ გავაკეთებ ამას თქო. რაც შეეხება რამდენად არის შანსი, რომ რაღაც კანონები შევაჩერო ესე, რაც ჩემი ეს არასწორი იქნება, რავი, წინა პარლამენტში მქონდა ეგეთი არამდენიმე შემთხვევა, როდესაც ძელი რაღაც კანონების გაჩერება მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ერთი ცალკე დეპუტატი ვიყავი და მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების უმრავლესობა იყო იქაც. ანუ დღევანდელ პარლამენტში, ისე როგორც წინა პარლამენტში, რეალობა არის ეგეთი, არის რაღაც საკითხები, სადაც ძალიან ნათლად ჩანს ხოლმე, რომ პარლამენტარებს უმრავლესობიდან მიღებული აქვს ზემოდან ინსტრუქცია. ანუ რაღაც არ ვიცი, ხა ივანიშვილიდან მოდის პირადად, ბერაზგან მოდის თუ ვისგან, ვიღაცისგან მოდის ინსტრუქცია და გასაგები ხდება ხოლმე. უყურებ ხოლმე, რომ ყველა არის ერთ ჭკუაზე, ყველა ერთნაირად აძლევს ხმას და რაც არ უნდა ელაპარაკო, ხვდები, რომ კედელს ასკდები, იმიტომ რომ უბრალოდ დავალება აქვთ მიღებული და არ გისმენენ. თვალებს ეტყობათ, რომ არ აინტერესებს რაც ელაპარაკები. ეგეთ შემთხვევები არის, არ მაგ შემთხვევაში ვერაფერს ვერ იზავ. ამ ეგეთ შემთხვევებში აზრი არ აქვს, მალე ხვდები, რომ კამაც აზრი არ აქვს, იმიტომ რომ უბრალოდ ინსტრუქციას ემორჩილებიან და გასაგებია. მაგრამ ეგეთ შემთხვევები არ არის ხშირი, მინდა გითხრათ. ყოველ დღეს წინა პარლამენტში არისო და ეხლა ამ პარლამენტში მე რასაც უყურებ, საერთოდ ბარდაგი არის. მაგრამ იყო რაღაც შემთხვევები, როცა ძალიან ნათლად ჩანდა, რომ ინსტრუქცია ქონათ მიღებული. უმეტესობა შემთხვევებში არის თვითონ ქართული ოცნების შიგნით ინიციატივები გენერირებული სხვადასხვა ფრაქციების ან ადამიანების მიერ. მათ შორის ის შემთხვევაში იციან, რომ მაგალითად თუ რაღაც ინიციატივას მოამზადებენ, რომლის გაправება შესაძლებელი იქნება რაღაცა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით ან ასოცირების დღის წესი, რაღაცა მისი გატანის შანსი იქნება უფრო მაღალი. მაგალითად ეგრე გაიტანა გუგული მაგრაძემ არაერთი ჩემი აზრით ძალიან სულელური ინიციატივები, მაგრამ გაიტანა. არა, ხშირ შემთხვევაში, ანუ თუ ეკამათები და საღი აზრი თუ შენ მხარეს არის, რაღაცები შეიძლება გააჩერო, იმიტომ რომ შიგნით იმათ შორის იწევ რაღაც დაპირისპირებებს და ერთმანეთში იწყებენ კამათს. ხო, და რავი, რაღაცები გამიჩერებ, ხა მაგალითი რომელიც მოყავს ხოლმე არის ბუსუსებიანი პრეზერვატივის მაგალითი, რომელიც არ გასულა, კი ჯერა ყოველას რო ვითომ მიღებული, მაგრამ არ არის მიღებული, იმიტომ რომ იმდენი დავცინე და იმდენი რაღაც ვეკამათი, რომ საბოლოო ჯამში გაჩერდნენ და მესამე მოსმენით მიღებული არ არის. ანუ ხშირ შემთხვევაში საღი აზრის დონეზე შეგიძლია რაღაცებზე იკამათო და კიდევ მეორე თუ პირდაპირ ინსტრუქცია არ აქვს ზემოდან მიღებული, ამ კამათს აზრი აქვს, რაღაცები შეიძლება გააჩერო. საბოლოო ჯამში იქამდე მივდივართ, რომ მარტო საპრეზიდენტო პოსტი ვერ გადაწყვეტს ვერაფერს და ბრძოლისთვის, ანუ მეტი თავისუფლებისთვის დაგვჭირდება მაინც ადგილები მთავრობაში, ხო? სადაც გადამწყვეტი მნიშვნელობა იქნება რაღაცებს. ანუ იდეაში ვადამდელზე არ ფიქრობ, ხო, ჯერ რომ დავაყენოთ ეგ საკითხი და. ნუ ჩერეის გაკეთებაც გვინდა ის რაღაცები რომ გააკეთოთ, ხადია მაგას ჭირდება ხელისუფლებაში მოსვლა და მინიმუმ ხელისუფლებაში დარჩენა ალბათ წელიწად ნახევარი მაინც რომ ეგ რაღაცები გააკეთო. მაგრამ საპრეზიდენტო ტრიბუნათან პირდაპირ არჩევით პრეზიდენტი არის სერიოზული ლეგიტიმაცია, სერიოზული ძალა. აუ ეგეთი მარტივი არ იქნება უგულებელყოფა ეგეთი პრეზიდენტის
თუნდაც განცხადებების. მე რო ეხლა ყოველ დღე რაღაცა ვილაპარაკო, რაღაც დონეზე მაქვს პენეტრაცია მოსახლეობაში, ვიღაცები მისმენენ. მაგრამ მე თუ ვიქნები პრეზიდენტი, ყოველ დილით შემიძლია გამოვიდა და რაღაცა ვთქვა, ჩემი აზრით, ესეთი აზრიანი, რომელსაც წაიღებს ყველა სააგენტო, თარგმნია ყველა ენაზე, რაღაცა მოედება მთელ სოფლიოს, პრეზიდენტი ხარ რა, გაცდებით მეტი ძალა აქვს შენ სიტყვას, ვიდრე ეხლა როცა რაღაცებს ვაკეთებ ჩვენ. ამიტომ მაინც მნიშვნელოვანია, კი. მადლობა. თუ კითხებით ვარ, აგერ ბარემ დავამთავრებთ და ჩავეწერები არის. მაშინ ერთი კითხვა და მერე რა. გამარჯობა. ანუ ორი კითხვა მაქვს იდეაში. პირველი პრივატიზაციაზე მაინტერესებს. ანუ რა ხერხით მოხდება ხალხის საკუთრებაში გადაცემა ამ მიწების თუ რაც იქნება, ქონება, რაც სახელმწიფოს ხელშია დღეს. წერან დამისვეს ეს კითხვა თქვენ ალბათ არიყავით ბევრნაირად შეიძლება ამის გაკეთება ერთ-ერთი გზა აპროპირებული რომელიც არის ეგრეთ წოდებული საპრივატიზაციო ფულის დარიგება და შემდეგ ამ ფულით პრივატიზაციის მოხდენა ანუ ყველა მოქალაქესო დაურიგდეს რაღაც რაოდენობა საპრივატიზაციო ფული და შემდეგ მოხდეს ინტერესების გამოხატვა ვის რის ყიდვა უნდა და შეიძლება მე იმ რაღაც თითოეულ ობიექტზე პატარა აუქციონით მოეწყოს და ვინც მეც გადაიხდეს ამ საპრივატიზაციო ფულს ის იყიდის ერთი გზა შეიძლება ეს იყოს თუმცა შეიძლება სხვა ვერსიებიც არსებობს ჩემზე კარგი მცოდნეები არიან ამ ქვეყანაში მაგ საქმის წეგანაც ვახსენე ვანო ჩხაიძე არის ერთ-ერთი რომელსაც ყავს დიდი ჯგუფი გუნდი რომელიც მაგაზე მუშაობენ როგორ შეიძლება მუშაობენ რა მოფიქრებული აქვს კონკრეტული გზა როგორ უნდა გააკეთონ ხო შეიძლება ქეშით იყოს და შეიძლება ელექტრონული სახით იყოს ეს ფული ჩვენ გიჩ წარმოგიდგენია რომ შეიძლება გააკეთო კრიპტოვალუტით შესაბამისი კრიპტოვალუტა გამოუშვათ და კრიპტოვალუტა გააკეთო გონია რომ უფრო პრაქტიკული იქნება და კიდევ ერთი ანუ სპორტი ანუ საერთოდ საფეხბურთო კლუბები ავიღოთ მაგალითად რაღაც ნაწილში ესენი კერძო სექტორში არის, მაგრამ ფედერაციის თანხიდან ფინანსდება. მე მომხრე ვარ, რომ მთლიანად კერძო სექტორში გადავიდეს როგორც კულტურის რაღაც დარგები და მაინტერესებს ეროვნული ნაკრების შემთხვევაში როგორ იქნება, ანუ ვინ დააფინანსებს, იმიტომ რომ მე ძალიან ძნელად წარმომიდგენია, რომ კერძო სექტორიდან ვინმე მოვიდეს და ეროვნული ნაკრები აიღოს თავის ხელში მაგის დაფინანსება და მე მგონია, რომ ეროვნული ნაკრები მაინც ხალხის ფულიდან უნდა ფინანსდებოდეს. როგორ ვფიქრობ? კი, ჩვენც როცა საუბრობდით სპორტის სამისტრო გასაუქმებელია, რაზე სტოვებდით ერთადერთი ეგ იყო, რომ ნაკრებები დავაფინანსოთ. ისიც ახლა არ გვიხარია ძალიან, მაგრამ ჯანდაბას ნაკრებები დავაფინანსოთ. არა, თუ გამდიდებით, მე მგონია, რომ მაგის პრობლემაც აღარ იქნება. თუ გამდიდით და ფეხბურთის თამაში თუ ვისწავლეთ და ფეხბურთის თამაში რო ვისწავლოთ, მაგისთვის პირველ რიგში დაფინანსება უნდა შევუწყოთ ბიუჯეტიდან, იმიტომ რომ სანამ დაფინანსება არსებობს, არანაირი სტიმული არ აქვს, რომ მართლა ფეხბურთი ითამაშონ. მერე ცხადია, კარგი გუნდი თუ ყავს და კარგი ნაკრები თუ ყავს, სპონსორებსაც იპოვი უპრობლემოდ, არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს გარეთაც, ხო? არა, ეხა ოკეი, დავაფინანსოთ ნაკრებები. მადლობა თქვენ. გამარჯობათ, მაინტერესებს როგორ აპირებთ გახშირებულ კრიმინალთან ბრძოლას, რაც ახლა დღეს ქუჩებში ხდება, მაგალითად იმის რომ შიში ციხის და 2 წელიწადში ყველა ციხიდან გამოდის და ეგეთ რაღაცეები რო ხდება, მაინტერესებს, ანუ როგორ აპირებთ. აი, ხალხი სიტყვაზე ვამბობ, რომელიც დანაშაულს ჩადიან, ძალიან მალე შეწყალებებით, ძალიან მალე, იმიტომ რომ არაეფექტური კანონები გვაქვს, მაგიტომ ახერხებენ გამოსვლას და სიტყვაზე ვამბობ, არ არის კანონის შიში ამ მხრივ და მაინტერესებს, ანუ რა იგეგმება კრიმინალთან ბრძოლის მხრივ. პრეზიდენტის მაგმართობით ბევრი უფლებამოსილები არ აქვს, მაგრამ ხედვის დონეზე ზოგადი ხედვა შემიძლია გითხრათ, ჩემი ერთ-ერთი დაპირება არის ის, რომ არ შევიწყალებ არავის, ვისაც ძალადობრივი დანაშაული აქვს ჩადენილი და შევიწყალებ ყველას, ვინც ისეთი ქმედებისთვის იხდის სასჯელს, ან უფლებები აქვს შეზღუდული და პრობაციაზე დაარბენინებენ ყოველ კვირაში, რომლითაც სხვა ადამიანისთვის ზიანი არ მიუყენებია და მათ შორის ესეთი იქნება ნარკოპოლიტიკასთან კავშირში ბევრი. ზოგადად კრიმინალთან ბრძოლა უფრო ეფექტური რო იყოს პოლიციის რეფორმა არის გასატარებელი ჩემი აზრით. მათ შორის თავი რაც არის გასაკეთებელი არის ის, რომ პოლიციის რესურსები ყველგან დედამიწაზე არის შეზღუდული და ჩვენც ვართ ღარიბი ქვეყანა და ჩვენი საპოლიციო რესურსიც არის შეზღუდული. რეფორმასაც რო თავი დავანებოთ, პოლიციელების საქმე უნდა იყოს მართლა კრიმინალთან ბრძოლა და მართლა მოძალადეებთან ბრძოლა და არა თუნდაც თქვენი ყოველღამე ქუჩაში შეყენება და ფოტოების გადაღება და შეურაცხყოფის მოყენება და არ ვიცი ჯიბეში რაღაც ერთი მას ჯოინტს რო გიპოვიან და მაგაზე რო ცხოვრებას გიმწარებენ. ხო, რესურსებზე
არის. პოლიციელები უნდა იყვნენ დაკავებული მართლა რეალურად კრიმინალთან ბრძოლით და არა სისულელებით. ჩვენ პრობლემა ეგ გვაქვს, რომ იქ რეალურად სადაც მართლა დასაჭერები არიან და რავი, თუ ადენოთ თვალყურს რა ხდება ქართულ პოლიტიკაში, ყოველ დღე შეგიძლიათ ნახოთ კონკრეტული ადამიანები, რომლებსაც ხელს ვერ კიდებენ და რომელიც ყველამ ვიცოთ დასაჭერები არიან. გვარებს არ დავასახელებ ეხლა აქ. იმათთან წინამდვილში პოლიცია არაფერი არ არის და მე აქეთკენ რაღაცა ჩაოლებრივ ადამიანებს, რომლებიც თავის ქმედებით არავის ზიანს არ აყევენ, იმათ ცხოვრებას უუნგრებენ და რაღაცას რო ეტყვი, მერე გელაპარაკებენ მუნდირის ღირსებაზე და რაღაც ბოდვებზე. ხო, რავი, ზოგადი ხედვა არის ეგეთი. ჩემ. არაფერს მადლობა თქვენ. დავამთავრეთ დღეს, თორე ძალიან გაგვეწელა და თან მითხეს რომ დავამთავროთო და თუ სრული გექნებათ კიდე გესტუმრებით მე. დიდი მადლობა ყველას. მადლობა.